Tell them again in ice. Ice. In sound of day. Yo. Woo. Chawawawa. Stepa style. Khatwari ends me bitse. Khatav sultan khepshe mismen. Ki khatav titsurat isev. Loser sarvaka to be girls. Bibi bitch know that I kill that. Mimi shub shi am a grisen. Shishi tarvaka to pshishev. Akhet vashi neba kijme. Svadi, davdari sanamova. Iqavi aprindebi. Vitkari mantvedat nebi. Ikari harji khar. Sefkari one of my life. Na sorry, anabeb tavs. Gitkari araga bars. Who shot me? Who shot me? Vise khopo. Tsunami movita flows Sultami mindera throws Gavastro ritma mitos Mitkhari visra mosons Da getkwi tu aris gons Kolze pasu khob tinoz Chem tavze sotepsons Strenishviyati kalagata goldi Kudeba dabal herze randari ro zombi Gada akhla betrege musiki zondi Jaja army varia mindorze sordi Dasabami agalo basami toti Samgaro shekna se go pasa minuti peragi votu argina sheno sasulagi akhla sasakhle etu kimizani dasakhe gzaspir juari gadasakhe ta piramidi sa piramzi sakartulshi arae rae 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 yo ta piramidi sa piramzi sakartulshi arae rae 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 nakhe me vartsudi daglakha გაიმებულს ვერ ნახავ, ვიღაცამ თანხა დამარხა, ვიღაცამ სიტყვა დაიმარხა, რადგან სიღრუე მეპობს, ყვეთობ ჰაერზე, რადგან ვოცნებობ სუფთა ჰაერზე. აინი გამოზე ფეხბურთს თამაშობთ გამოზე ამ სამღაროს ვაბიჯებს თეფას, ცხელი ნაბიჯები ბავშვობიდან ჩვენ ცხელი მონაბიჯე გვერდვა, არა მონაბიჯი. სახელა ცხოვრება გამიჯრავი ინც გამიცნო ვინც არ გამექცა ვინც არ აცვალებს ყურებს გარეწარნი ფლოუ კომენტრის ხეობასა ვითხოუ ვერავინ ვერ გვასწავლის ტონს არამჟამის და საბამბტოს და ყოვჩენ და სამალიტო არ ვარშარიანი კოლაკვარიანი ფლოუ გვარიანი ფიმა კალმისტარიანი კარგი პარიანი გვეთაგდარიანი ღმით ბრწოვაში შავი არის ეს ღეღამი არის გაიჯრო მხედრიან ცხენიანად დაიმალამ ვერ მოყვარიანად დაიშალა ე კომპანია მან. გამარჯობა მეგობრებო, დავბრუნდი ჰოპკასტის შემდეგი ეპიზოდით. ამჯერად სტუმრად ყავს ათაბაბადანი, იგივე ქურუმი თქვენთვის ცნობილი. როგორ ხარ? მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში, ძალიან გამიხარდა მართლა. და მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს, ვინც არიცით და ამიტომ მითუმეტეს გამიხარდა, რომ ასე ვთქვათ, ამდენი წლის მერე შეგვიძლია ახლა ვილაპარაკოთ თავისუფლად და გავიგოთ ერთმანეთზე უფრო მეტი. კარგი, მოკლედ პირველი რაც მაინტერესებს და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ, სად იყავი ამდენ ხანს, რას აკეთებდი და რატო გადაწყვიტე ახლა დაბრუნება? უცებ რამდენი წელი გავიდა და საერთოდ არ ველოდებოდით ერთ დღეს რომ ნახეთ ეს live session, გავგიჟდი მე პირადად და რა მოხდა მოკლედ ამ პერიოდის განმავლობაში? საინტერესო კითხვაა, მეც ბევრი მეკითხება და ყოველას მიმართ არის ერთი მარტივი პასუხი, რომ არსად არ წავსულ ვარ ამდენი ხანი. უბრალოდ რაღაცა პრიორიტეტები არის ცხოვრებაში, როდესაც შენს მოღვაწეობაზე მაღლაც არის დასაყენებელი რაღაც მომენტში. ხო და ღირებულებათა სისტემა არის სხვადასხვა ადამიანების. მე ასეთ ღირებულებათა სისტემა მაქვს. მუსიკას ყოველთვის ვქმნიდი, ამ პაუზაც მქონდა ხა 9 წლიანი როგორც ვამბობთ. ვქმნიდი რაღაცებს, რაც მე ვფიქრობ ვეროთ უფრო ღირებული რაღაცები შეიქმნა ამ ეგრეთ წოდებულ პაუზაში, ვიდრე იმ დროს, როდესაც ეგრეთ წოდებული აქტიურობა მქონდა რა. ვა, რა საინტერესო. აი, შენ პირადად შენი გამოცდილებით როგორ ფიქრობ, რა განსხვავება იყო? შენ რაღაცნაირად შენს თავში ნახე რაღაც ისეთი ახალი აღმოჩენა, განვითარდი და ასე შემდეგ, თუ რა მხრივ არის საინტერესო? მაგალითად ის იმ პერიოდის ჩანაწერები, როდესაც ასე თქვა ბჭყალებში პაუზა გქონდა და არ ვიცოდით რეალურად, ვიდრე ის, რასაც ადრე აკეთებდი და იყავი ჩართული ასე თქვა. განსხვავება არის მარტივად რომ თქვა, რომ არ გავართულო. პასუხისგებლობათა სისტემა სხვადასხვა ადამიანებს აქვს სხვადასხვანაირი. შესაბამისად შენი პასუხისმგებლობები თუ არის ანუ მეტი, შესაბამისად შენ უფრო მიღებული ადამიანი ხარ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობიანი ადამიანი ხარ რა. ხო და მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ვინც რაღაცას ქმნის და მითუმეტეს როდესაც წერს რაღაცას და როდესაც სიტყვასთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობა, მე ვფიქრობ, რომ აქ დიდი პასუხისმგებლობა მოდის და შენი ცხოვრება პირველ რიგში უნდა იყოს შენი სიტყვის შესაბამისი. მე რა სიტყვას თქმასაც ვაპირებდი აქამდე, იყო იმდენად დიდი და დღესაც დიდია,
ასე ვთვლი, ოღონდ ჩემ რაღაც ჩემია და ჩემ რაღაცას ავთვლი დიდად. ის აზრი, ის იდეა ეროვნული და სულისმკვეთებელი ჩვენი ღირებულებები, თუნდაც რელიგიური, ნათლად არის ახლა წარმოჩენილი, იმიტომ რომ რაღაც რაღაცეებით დავინტერესდი და რაღაც რაღაცეებში გავერკვია. შესაბამისად, ჩემი აზრით უფრო მყარია, იმიტომ რომ საფუძველი მყარი აქვს რა. ვაუ. კი, სხვათა შორის ეგ შევამჩნიე ახალ ტრეკებშიც და ისედაც ძველ ტრეკებშიც გრძნობდი მაგას, რა, აი, მაგ ღირებულებებს, რასაც საუბრობ, თუნდაც რელიგიურს და ასე შემდეგ, ეგ ყველაფერი ყოველთვის იკვეთება თითოეულ ტრეკში, მე მგონი და ამ ბოლო დროს მითუმეტეს და ძალიან საინტერესოა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ძირითადად, რა თქმა უნდა, არავის არ, ასე ვთქვათ, განვიკითხავ და ასე შემდეგ, ვინ როგორ ჰიპ-ჰოპს აკეთებს, მაგრამ შენ შემთხვევაში ეგ ძალიან მიხარია ეგ ფაქტი და მისწორდება, რომ მაგ ყველაფერზე საუბრობ და არ არის ასე ვთქვათ მოდაში და ტრენდში ეგ საკითხები, რაზეც ჩვენ საუბრობ რა და აი მაგიტომაც ერთ-ერთი გამორჩეული ხარ ჩემი აზრით, არა მარტო ჩემთვის დარწმუნებული ვარ და მაგ საკითხებზე რომ მოგვიყვე აი შენს ღირებულებას და ასე შემდეგ, რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული რომ ტრეკებში გაქვს და აი თვლი რომ საჭიროა მაგაზე საუბარი. მე ასე ვიტყოდი რა, მე როდესაც რაღაცას ვქნი, ჩემ მუსიკა იქნება თუ რაც ტექსტი იქნება ლირიკა, ხო, დაუშვათ. რამდენ დრო უნდა მქონდეს მე რომ ეს წერო იმისთვის უბრალოდ გასართობად, ხო? შესაბამისად, რაც არის ეს იდეა, რასაც წეგამ საუბრობდით, რა იდეებთანაც მაქვს მე შეხება და რა იდეებიც მოდის, ხო? ეგ არის პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ეროვნული ღირებულებების მატარებელი ადამიანი ვარ და არა მარტო ეროვნულის, ანუ წესიერების მომხრევარ ზოგადად და ჩემი ტექსტებიც ვცდილობ რომ იყოს წესიერების ფარგლებში და თან ისეთი რომ ვიღაცას რაღაც შემატოს ბოლო-ბოლო, ხო? მე ჩვენ ხო არ ვაკეთებთ რაღაც fast foods. ეხა ჩვენი მუსიკა და ხმაც და ჩვენი სიტყვაც დარჩება ასე თუ ისე, ხო? ხო და მე ვთვლი, მე რავი, სუგზნობ მაგის მიმართვას უსგებლობას და მე უფრო მომავალში ვიხედები ხოლმე, რომ აი სხვა რო არ მოისმენს და ჩემი სიტყვა და ჩემი მუსიკა რო იქნება რაღაცა ანგარებისგან დაცლილი, გინდაც ის ფინანსური იყოს ან ნებისმიერი. აბა მე რე აი ეს როგორ გაიგება მე რე მომავალში რა? თუ რის გამოქმნიდი, თუ რის გამოვცხოვრობდი საერთოდ? ხო და ამ თემებზე ამ რა ვიცი, მე უფრო ალბათ შეიძლება ზედმეტად ღრმად ვიყურები რაღაც საკითხებში, მაგრამ ჩემთვის რასაც მე ვაკეთებ, იმაზე მეტია ვიდრე მუსიკა ნებისმიერი ჟანრი ზოგადად. ო ხო, აი მაგას კი მივხვდი და მე მგონი ჩანს ნათლად რა ყოველს თვალში ეგ ამბავი და შეიძლება თუ არა რომ ზუსტად მაგის გამო დაანებე თქვათ battle MC-ს თავი თუ სხვა ინტერესებია და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მაგაზე რო საუბრობთ რომ აი რაღაცა ღირებულებებს და ასე შემდეგ, მესმის რომ battle MC-ი battle MC-ია და იქერჩება, მაგრამ იქნებ რაღაც მაგ მიზეზით აღარ გინდა დაბრუნება რომ რაღაც ახალი გადმოსახედიდან სხვანაირად უყურებ მაგას. როგორი ამბავია მაგ მხრივ, PvP battles დიდი პატივის ცემა ჩემგან, flow-flows, წარმატებებს უსურვებ, ძალიან მაგარი გუნდია და მართლა დაამტკიცეს, რომ ამ 7 წლის განმავლობაში ტყუილად შრომა წყალში არ იყრება და პატარა გამარჯვებას მიაღწიეს ახლახანს, ტახას ტრეკის სახით ვამბობ და ტახასაც წარმატებებს უსურვებ და ეს მე მგონია რომ არაფერია იმასთან, ვიდრე მომავალში კიდე გველოდება რაღაცეები და უსურვებ ყველაფერს საუკეთესოს, იმიტომ რომ ღირს რომ ამ პროექტმა და ზოგადად ამ გუნდმა გააგრძელოს არსებობა დიდხანს, იმიტომ რომ ერთი რაღაც გადამტეხი რაღაც მოხდა ბოლო პერიოდში ჩემთვის, რომ PvP battle-ში ბოლო დროს აღშირად გავიგე ნიკის და პელესგანაც გავიგე ეგ, რომ ჩვენ ამის გარეთ და მეგობრულის ხელის ჩამორთმევა და მერე კიდე დანარჩენებიც რომბობენ, რომ ჩვენ ამის გარეთ მეგობრობთ მაკაცობთ და ეს არაფერი არ უბრალოდ შოუა, პერფორმანსია და რაღაც აგრესიის ხადაგებლებათ არ სურთ რომ იქცნენ რა. აი ამ სულისკვეთებას ძალიან ვაფასებ და ეს არის main მიზეზი, რატომაც უსურვებ კიდე უფრო დიდხანს ამ ხალხს და ამ პროექტს და ლუკას კიდე კოას ხო საერთოდ და ყველას რა ბიჭებს რა.
ძალიან კარგად ისაუბრე მართლა ამოწურავა. ჩემი პოზიცია ასე უხეშად რო თქვა, ზუსტად ეგ გააჟღერე, რომ მე რაც მიყვარს ბათლების მერე, რომ ეს არ არის ის, რომ რაღაც ერთმანეთი დაჭამონ და მერე ბათლს გარეთაც ასეთი ურთიერთობა იყოს. არის უბრალოდ ბათლი კულტურის ნაწილი. მე მგონი შეც მეთანხმები, რომ აუცილებელია ჰიპ-ჰოპ კულტურისთვის ბათლები. კი, კი, და მერე რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ ისედაც ვლოგებში შანსი და ასე შემდეგ, ყველა კარგად არის ერთმანეთთან და ეგ ძალიან მიხარია და მაგას რო აღნიშნე რო პატივისცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნუ ჰიპ-ჰოპ კულტურაში ზოგადად. და შენ სამომავლოდ თუ განიხილავ გამოსვლას კიდევ, იქნება BPM-ი აკაპელა თუ რა იქნება, ზოგადად PVP-ში თუ აპირებ კიდევ ბათლებში გამოსვლას? ხო, წეგანაც ვერ უპასუხე მაგ შენ კითხვას და ახლა ამ ეტაპზე როგორც მეწერინება ტექსტები და რა თემებზეც ვფიქრობ ხშირად, ძალიან გამიჭირდება რომ გადავერთო რა, როგორც გითხარი მაშინ შენ ლოგში, რომ რომ მკითხე იგივე მანდაც ეგ თქვი და ახლაც მაგას ვიტყვი, რომ რა, ანუ ტიპის რაღაცები, ხა მე თუ ვიღაცას ვებატლავებ ხო იმის შესახებ რაღაცები უნდა ვიცოდე, უნდა მოვქექო ამ ტიპს, უნდა მოусმინო, მე რე ხო ხდები ამიდან რაღაცა გამოვიყვანო, კი შეიძლება შევძლო ეგეთი რამე რა, შეიძლება კიდეც, მაგრამ დროის თემა ალბათ, ხო, უფრო აი ფრისტაილ ბატლები რო იყო გახსოვს? აუ, მაგაზე მინდოდა საუბარი, აკაია რო გამახსენე. ხო, აი ახლა ჩასვამ საქ გიორგი ჩვენი ედიტორი ფოტოს, ხო, ხო ჩასვამ ფოტოს, სადაც ჩვენ ვართ მეც, ქურუმიც, კოაც და მე მგონი IGO-ც ჩანს მაგ ფოტოში. ეგ არის 2015 წელი, არ მეშლება, იმიტომ რომ Facebook-ზე მე დოდა შევედი, ეწერა თარიღი 2015. ჯანდაბარში. ჯანდაბარში, არაერთხელ გვისაუბრე ამაზე და შენთან კიდევ უფრო საინტერესოა. როგორ გამახსოვდება ეგ დღე? არ რაღაც ძალიან ნოსტალგიურად მახსენდა. ეგ დღე მახსოვს, პირველი ფრისტაილ ბატლიაო, რაღაც ესეთი ერქვა. ნუ ვიყავით შენც. შენც იბაზრე მახსოვს? ხო, ნუ ძალიან ცუდად, მაგრამ Young Mike-მაც იბაზრა მახსოვს. კი, კი, Young Mike-იც იყო, ხო, მართალია. კიდე Nemo მიბაზრა კიდე. კი, Nemo-ს მერე ესე. IGO-მაც იბაზრა და Micro-მ იბაზრა, MC Micro. Nemo არ, აა, ხო, Micro, ხო, ხო. მეც იბაზრა კიდე, რამოდენი მეყო შეიძლება სახელები არ მახსოვდეს. და მერე ბოლოს, ნუ ისე გამოვიდა, გამარჯვებული გამოვედი მე რაღაც. უფრო დიდხანს ბაზრისთვის თუ რაღაც და Red Bull-მა მოგცა ერთი შეკრა, ის Red Bull-ი და ხალხს დაურიგეთ მასოს და ესეთი ის იყო რა. მაშინ ამხელა პერსპექტივები და ამხელა ხარისხი, თუნდაც ახლა ინსაუნდში ვიმყოფებით და აქ რა ხარისხიც არის და მე როგორც ხმა გამიგია და ჩანაწერიც მომისმენია, აი ეს პერსპექტივა მაშინ ძალიან ჩვენ გვაკლდა რა. ძალიან, კი. და ბევრი ნიჭიერი ადამიანი იყო, რომელსაც ხელში შეწყობა ჭირდებოდა და დღესაც ჭირდებოდა. ბევრი დაიკარგა სხვათაშორის. მაგაზე მაქ ერთ სიმღერაში რომ მესევ და შემომერია სუბლიმატი, რამდენი ძმა შემომელია გუნდი მათი. ოუ. ეს რომელ ტრეკში გა? ახალია. რეგეია რა, ანუ ოუნდ მე სიმღერა, სიმღერა, რეგე სიმღერა. რეგე ისეს უნდა კითხო, კი. და სხვათშორის კიდე კაი შემახსენე, აი ამ გარემოს რასაც ხედავთ ახლა ინსაუნდში ვართ, მოკითხო ინსაუნდ სტუდიას, უეჭველი ნახეთ მათი სოციალური ლინკები, გვერდები რაც იქნება აღწერაში მიბმული, მართლა ძალიან ხარისხიანი მუსიკა კეთდება და მე პირადად გეუბნებით, აგერ ქურუმიც გეუბნებათ, მართლა ძალიან მაღალი დონის მუსიკა კეთდება და გირჩევთ ყველას აქ ჩაწეროთ. და აი ამ რეგე სტილზე მითხარი ერთი ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ცოტა მიმართულება კიდე უფრო შეიცვალა მაკეტკენ, ისედაც ქონდა ეგ ელემენტები ადრე, მაგრამ ეხლა უფრო რაღაც თითქოს გადაწყვიტე, რომ ეს არის შენი მიმართულება და მორჩანო, ჩამოყალიბდი. მაგასაც ერთი მიზეზი აქვს ასეთი, რომ როდესაც მე დავიწყე მოღვაწეობა რა, მაშინ გოჩასთან, გროტასკასთან ძირითადად ვინც ვიყავით მე, გრიზლი, დანარჩენები რავი MC-ები ვინც იყვნენ, ვისთან ერთად შეიძლება ვიყავით ხოლმე და ფრისტაილს ვაზრობდით სულ რა, ბიტებს თავდა გოჩას კრეჩავდა ხანდახან, ჩვენ ფრისტაილს ვაზრობდით, ესე გავიზარდეთ. მაგ პერიოდიდანვე მომწონდა მე რეგეი და სულ უსმენდი და ჰიპ-ჰოპამდე უსმენდი რეგეის. მე რეგეის მომსმენ რა დავიწყე, უფრო ნაკლებ ჰიპ-ჰოპს უსმენდი, დღესაც ასეა. შეიძლება რავი კვირაში ორჯერ ჩავრთო ჰიპ-ჰოპ. ისიც გრაიმი ხო ალბათ? ხო, არა, გრაიმი უფრო რეგე კულტურის ნაწილია. ნაწილია, კი, უფრო რეგე კულტურიდან წამოსული. ვირ, აფა ეგ გავიხსენე, რანაირად არის ეგ
საინტერესო ზოგადად ინფორმაცია. ხო, რეგე ხო 60-იან წლებში შეიქმნა იამაიკაზე და მე უკვე 70-იანებში ხა ბობ მალიმ ყველაზე მეტი ესე ვთქვათ მარკეტინგი იარი გააკეთა ბობ მალიმ. ნუ მე 70-იანებში ასევე ჰიპ-ჰოპი. ხო, 91-ში თვითონ ბობ მალი დაიღუპა და ნუ უკვე მე ბობ მალის ცხოვრებაშივე წამოვიდა აქტიურად ამ მუსიკის დამუშავება და იყვნენ ბევრი ხა დიჯეები რა როარ მოყვე ხა სახელებს და რაღაცა ისეთი აკადემიური საუბარი არ გამომივიდეს, თუმცა არ გამომდის, მაგრამ მაინც ვეცდები რომ აკადემიური. არა, ჩემ ესე ძალიან საინტერესოა მართლა. მე პირადადაც მაინტერესებს და წამოვიდა მე ქვეჟანრები. რეგეის ქვეჟანრები. ჩამოთვალება. უკვე დაბი, დაბსტეპი. მე დაბსტეპი უფრო ელექტრონული ჟანრია, კიდე დენსჰოლი. გრაიმი კიდე მერე ბრიტანეთში გარაჟიშიც რაღაცა ელემენტები და მოკლედ ბევრი კულტურის მამად იწოდება და ასევე არის ჰიპ-ჰოპის მამაც. ოღონდ ეს უკვე ამერიკაში. ის ჟანრები რომლებიც ჩამოთვალე ძირითადად UK-ში. ხო. იწარმოება დღესაც. მათ გააგრძელეს ის რაც მე ვფიქრობ ამერიკაში ჰიპ-ჰოპს დაეკარგა, იქ უფრო გაუცხოებული კულტურაა. Ну арц UK-ში არიან ძალიან ერთი состаვი ყველა ეს რო ვთქვათ, მაგრამ მაინც რეგე ჟანრია და სხვანაირი. Да, и ще როგორ ფიქრობ რეგესა და ჰიპ-ჰოპს რამდენად დიდი საერთო აქვს ერთმანეთთან? საერთო აქვს ძალიან დიდი, ჯერ ისეთი რომ რასაც ჰიპ-ჰოპში ეძებს და რასაც ჰიპ-ჰოპში უსმენ და მოგწონს, იმას რეგეში აუცილებლად იპოვი იმისი მრავალფეროვანი სახით უფრო. თან მითუმეტეს, იმიტომ რომ ჰიპ-ჰოპამდე უფრო ადრე ჩამოყალიბდა და კი ბატონო. ხო, რაღაც გავლენას ექნება. იმიტომ რომ ის ბუმბეფი, ბუმბეფია ჰიპ-ჰოპი. ბუმბეფია ჰიპ-ჰოპი და ეს არის რეგე არის ნაიაბინგი. ნაიაბინგი არის კიდე ეთიოპიური დრამის რითმი, რომელიც გულისცემის რითმია. და რეგეს აქვს გულისცემის რითმი, საერთოდ როგორც ჩვენ დიმპიტაურს. აა, მაგას ხო, ხშირად ამბობ, მაგას დიმპიტაურს. ძალიან დიდი კავშირია და ხო, მაგის თქმა მინდოდა კიდე რომ რატო რეგე და რატო ესე აქტიურად ამბალდოს, მაგას უფრო ესე გავცემ შენ კითხვას პასუხს, რომ რეგეს ყველაზე მეტად აქვს პოტენცია ამ მუსიკას, რომ ქართული ჩვენი ეროვნული ხალხური მუსიკა შემოინახოს თუ გინდათ ელექტრონულ როგორც ელექტრონული ჟანრი, ასევე როგორც ვოკალური ან თუნდაც აკუსტიკური ჟანრი. და რატო შეუძლია იცი რომ შემოინახოს ორივე დიმპიტაურია როგორც თქვი. აი რას ეძახი დიმპიტაურს? დიმპიტაური არის გრიდ, წყობა. ანუ დიმპიტაურს ეძახი რითმს. და ჩვენი რითმები ძალიან გავს ერთმანეთს. მართლა? კი. როგორ აბა რითი მაგალითად? აი აფრიკული რამე თუ მოგისმენია. კონკრეტულად აფრიკული დარწმუნებული არ ვარ, ანუ არ მინდა რომ ისე გამომივიდეს რომ აი ჯანგლი მოგისმენია? შეიძლება მუსიკალური აი ნახე, შეიძლება არ იცოდე, მაგრამ მე გეტყვი. ჯანგლს რომ მოусმინო, იმენა აი გეგონებო რომ ხევსურულის რითმია. მართლა? ვა. აუ უეჭველ უნდა ნახო ამის მე. ეგეთი ტეხილებია და მთელი ამბავია მან. როგორ ეს შენი დაკვირვებით არის? აი შენ მიხვდი. ჩემი დაკვირვებით რა თქმა უნდა. ამ მაგარ რაღაცას მოგასმენინებთ თუ შეიძლება. თქვენს მოგასმენინებთ ბარემ? პირველი პრეცედენტია. არა, ერთი ექსპერიმენტი მაქვს. სხვათა შორის სანამ მაგას ჩართავ გეტყვით ბარემ რომ ეს ფრისტაილი რაზეც ვიბაზრეთ ორივემ არის სწორედ ქურუმის ბიტი. ეს არის სტეფან მარლი, რომელსაც დავადე დოლის რითმი ექსპერიმენტისთვის რა. სტეფან მარლი როკსტოუნში რო ბოლოს შემოდის, აი როკსტოუნ was my pillow it's English. მე მგონი კი კი რაზეც როკსტოუნ was my pillow could no find place for sleep. ეგეთი რა. თქვის ყველა შემთხვევის ეგრე ღერს, მაგრამ ოკეი. აი, ვინც იცის ის მიხვდება და მე შემოდი სტეფან მარლი დაბსტეპ რემიქსიადევს ბოლოში. ხო. მე ეს ორი ერთიანე და ქართული ვოკალი მოუჭერი და ქართული დოლი დავადე. მე არაფერს არ ვამბობ. ანუ აფონო მაქ რა გამოფინა ჩატ? მოკლედ. მოკლედ ამის თქმა მინდოდა. ვაა,
სანამ არ მოусმინე ცოტა კიდე. ხო და აი ეს იმისთვის გავაკეთე რომ დამემტკიცებინა და ორივე არის ერთი გრიდი, მაგას ვამბობ. ერთი გრიდი. ხო, რიტმის ისა, ხო, კი. მე დავამტკიცე რომ რატომაც ყველაზე მეტად რატომაც დაიტევს ჩვენ ეროვნულ ღირებულებებს ეს მუსიკა არის ეს, რომ ორივე მათემატიკის რეული არა. ხო, ანუ უბრალოდ ესე რიტმულად და არა მაგალითად შინაარსობრივად. ხო, ორი უჯრა უდრის 1 სანტიმეტრს ორივეგან. ხო, რატო შეიცვალა სახელი ქურუმი, MC ქურუმი იყავი და გახდი მე ათაბაბადან. ეგეც მოგვიყვევი მაგის ისტორია. ქურუმი სახელი დამარქვა გოჩა გროტასკმა. მართლა ეგ არ ვიცოდი. კი. რატო ის მე დაგარქვა? არ ვიცი, აი ფრისტაილს ბაზრობდით რაღაცა და აი მენა ქურუმი ხარო რა და ეგრე ქვიაო დღეს დღეიდანო ქურუმია. ეს როდის იყო რომ ეს არის რაც შემარქვეს და მივიღე და საზოგადოებაც მათ მიიღო, მაგრამ ჩემი არჩეული და ესეთი შთაგონებული სახელი არის ათაბაბადან. ეს ქართული სიტყვა ხო? ქართული სიტყვა არ არის. ანუ რო იძახი ახლა აღმოსავლური სიტყვა არის და ათა ნიშნავს ჩვენთან ახლა გავლენა. არაბების გავლენაც გვაქვს და ბევრი სხვა ერების გავლენაც გვაქვს ზოგადად საქართველოში და ჟარგონად შემოვიდა თითქმის უკვე ქართულად ითვლება ბარბარიზმია, მაგრამ ქართულად ითვლება ათადან და ბაბადან, ასე მოგდევსო რა ადრეაც. ხო, როგორც აი ნიკოფსიდან და რუბანდან. კი, და თან ეს ათაბაბადან სიტყვა თვითონ რეგე მუსიკალურათაც ჟღერს. აი თუ მოისმენ ყველგან არის რა ბადადან ბადადან დემ ბადადან ბადადან სიკადან დემ. ეს შენ თვითონ დააკავშირე მერე? ყველაფერი ერთად მოვიდა, რა ბევრი რო ვიწვალოთ მაგაზე იმას. არა, მართლა ძალიან საინტერესოა. ანუ ყველაფერი ერთდროულად მოვიდა, აზრიც ის რომ უნდა დამთხოვოდა ისიც და მეც რომ უნდა მომწონებოდა და ყველასაც მოსწონებოდა და ასე შემდეგ რა ყველაფერი. ანუ რაღაცა როდესაც სწორია, მე ვფიქრობ, მოდის ეგრე უეჭველად და შენ კითხვები არაფერზე აღარ გიჩდება რა. და რაზეც კითხვები გიჩდება და ნახევრად სიმართლეა, ნახევრად სიმართლეები ყოველთვის არაკეთილს ინდისიერი რაღაცა რა. კარგი, მაშინ აი სულ პირველად რომელი ჟანრით დაინტერესდი და აი დაახლოებით როდის იყო, აი რამდენი წლის იყავი, რატო დაინტერესდი, ვინ იყო ან რა იყო ინსპირაცია, რის მერეც გადაწყვიტე რომ უნდა დაგეწყო შენც? სხვათა შორის ქართველები იყვნენ ჩემი ინსპირაცია და ვის გამოც გადავწყვიტე რომ ბაზარი უნდა დამეწყო. ერთ-ერთი გოჩა. ვა. Grizzly, MC Grizzly, Raskrini რა. Raskrini. სხვა სახელები და კი ქვია, მაგრამ მე გრიზლის ვეცახი, MC გრიზლი, სამორი MC აუცილებლად ყოველთვის. აი ჯი უკვე მერე გავიცანი. ცობაზრობდით და დანარჩენ ეს ადამიანები იყვნენ, აი მე რომ მოусმინე, რაფამ ფამ ფამ, რაფამ ფამ ფამ. ეგა გახსოვს? ხოს მეცნობა ძალიან ბუნდოვნად, მაგრამ ვერა. რატატან თან, რატატან თან. ყველა ვისაც ჰიპოპულტურა მიაქვს გულთან და კარგული ვალი და ბრუნდება და საბამთან, გზას უგაც და ელოდება MC მასთან. რაპა პამ პამ რაპა პამ პამ ყველა ვისაც ჰიპ-ჰოპ კულტურა მიაქვს გულთან და კარგული ვალი და ბრუნდება და საბამთან, გზას თუ გაცდა ელოდება MC მასთან. შეიძლება შემეშალა რაღაც თქვი, მაგრამ და საინტერესო ეგ ვეფხვი სტილი კიდე და თვითონ 33 მხედარი ძველი რესურსის. ო, ეგ ალბომი. ო, ეს ესენი ეს ამ რაღაცებს რომ მოისმენ, მე დასაბამი ჩემს ინტერესა მუსიკის მიმართ ამან მისცა. ვა, ეგ არის. მე იქამდე სკოლაში რაც შემიძლია ვთქვა, უსმენდი დემიენ მარლის ძალიან ხშირად. მე ვშ თავიდან დაბსტეპს უსმენდი სკოლის პერიოდში და აი მაგის მერე აი სკრილექსიდან გავიგე დემიენ მარლი და ისე მომეწონა ამის ბაზარი რომ გადავედი და დემიენ მარლი იყო ჩემთვის ეს კარი. ო, ოკეი, შენი საყვარელი MC მაინტერესებს ახლა ჰიპ-ჰოპში კონკრეტულად? ან მაინც ახლა მე ჰიპ-ჰოპისკენ წავალ უფრო ამ შემთხვევაში, ამ ჟანრისკენ. რაც ვიცი, აი შენი თუ გინდა ერთი MC თქვი რომელიც გახსენდება რამდენიმე. ხო, აბა, ძალიან მაინტერესებს. ქართველი უნდა იყოს? ო, ქართველიც მაინტერესებს და უცხოელიც. ქართველი ჩემი საყვარელი MC ვინ არის? ან თუნდაც შენი აზრით ობიექტურად ერთ-ერთი საუკეთესო ან რაღაცა კრედიტს ვისაც მისცემ, მაგრამ ჩემთვის ტოპ MC ჰიპ-ჰოპში არის სამორი MC. ყოველთვის და ყველგან ვიტყვი მაგას და ეს არის მოვლენა
ქართულ არა მარტო ჰიპ-ჰოპში, მაგრამ უფრო მეტად ჰიპ-ჰოპში, იმიტომ რომ თრუ ჰიპ-ჰოპი მე ამ ადამიანისგან მოვისმინე და როგორი უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ჰიპ-ჰოპის ეგზეგეტიკას ვიტყვი. აი, თრუ ჰიპ-ჰოპში რას გულისხმობ? აი, მაგალითად, ნამდვილ ჰიპ-ჰოპში კონკრეტულად შენ რას გულისხმობ? იმას გულისხმობ, მე რაც მომეწონა. ხო, მაგრამ ჩემთვის ის არის თრუ ჰიპ-ჰოპი ყოველთვის. ხო. და ყოველთვის მასია. ეს ყოველად არის რაღაცა დაყופיლი ჩემი ეს. მართლა? კი, რავი, მე საერთოდ არ ხედავ მნიშვნელობას დაყופისას. ყოჩო? მოეწონა ძა. იმიტომ რომ მე ძირთან ბუმბებ, ასე თქვა, სასწაულსგან მესმოდა ეგრო. ო, თუ ჰიპ-ჰოპი ვერ იქნება, როგორც ჩვენ ვართ ქართველები დღეს, ხო? მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც გენი გვაქვს ჩვენ შერეული, იმიტომ რომ რა ჩვენ თუ ვიტყვით რომ მაინც და მაინც ხა მე ქართლოს ის სისხლი შეიძლება აუცილებლად მექნება რაღაც დოზით, მაგრამ გრეხო ადამიანის სისხლიც მაქვს, ხო? მასე. ხო და რაღაცა, ანუ თრუ ჰიპ-ჰოპი აი არის ეს და დავაკანონოთ. მაშინ ხარ იმ კულტურაში ისე რომ ის რაღაცა წესები შენზე ზემოქმედებს, მაგრამ მე არ ვეკუთვნი საერთოდ ჰიპ-ჰოპ კულტურას როგორც ხა რაღაცა, მე სხვა ჟანს უფრო ვეკუთვნი. ასე ვთვლი და მე ვამბობ ესე აუ ჩო რეალურად რაც არის რა. ანუ მაგალითად რომ თქვას ადამიანმა ნებისმიერ არტისტზე ეს არის ჩემთვის თრუ ჰიპ-ჰოპი, არა აღნიშნულობა 90-იანი ვიქნება 80-იანი თუ თანამედროვე ჰიპ-ჰოპი, მაინც შეიძლება ჩავთვალოთ რომ ის თრუ ჰიპ-ჰოპა და ამას თulis და არ არის ხო რაღაცა ბარიერი. მასე რო ავიღოთ, ხო? თრუ ჰიპ-ჰოპი უნდა შენ მოისაზრო აფრიკან ბამბატა და რაღაც მარტო. და იმის მერებსო, ანუ თრუ ჰიპ-ჰოპი აღარ არსებობს, აი ნასი არ არსებობს. მე პირიქით გეთანხმები და გამიხარდა ეგ საკითხი, რომ წამოჭერე, იმიტომ რომ რატომღაც ადრინდელი გადმოსახედიდან მახსოვდა, რომ შენც მაგას აწვებოდი და მიხარია, რომ არ არის ეგრე, რომ რაღაცა კონკრეტულად ამოიჩემოან ვიღაცა და აი არის ეგ აზრი არსებობს ბუმბებ მსმენელებში, რომ კონკრეტულად 80-იანიდან 90-ამდე ითვლება ნამდვილ ჰიპ-ჰოპერად და 90-იანების მერე და 2000-იანებში რაც ხდებოდა, ნამდვილ ჰიპ-ჰოპი თურმე აღარ ყოფილა და ხო და რატო თქვი სამორი, იცი? რომ სამორისგან მე არაფერი არ მომი სმენია გარდა იმისა, რაც თავიდან უბაზრია და ამას მიყვა ბოლომდე და ესე იბაზრა ბოლომდე და ესე ბაზრობს, რავი. ახალი ჯერჯერობით არაფერი დაუდია, მაგრამ რაც მე მომისმენია, ყველაფერი არის იმ რაღაცა თავის კონკრეტულად თავის ადამიანის არჩეულ რაღაც ჟანრობრივ ფორმაში აქვს მოქცეული და ეს ძალიან საინტერესოა რა. ძალიან საინტერესოა. ხო და როგორც MC ვამბობ, აი მისი გინდა ბაზარი, გინდა დანარჩენია MC-ა რა, ჩემ თვალში ესეა. მაგრამ ვიღაცის თვალში შეიძლება არ იყოს ასე. უცხოელ MC-ებსაც შევეხოთ მაშინ. ქართული MC ახსენე MC-სა. კი ბატონო. და აბა მაინტერესებს ახლა უცხოეთში როგორ არის ამერიკულ ჰიპ-ჰოპში მაგალითად. ამერიკულ ჰიპ-ჰოპში ჩემი ყველაზე პირველი და რა ვისაც აი მომინდება და ვრთავ ხოლმე და უსმენ არის ფერსიპი. ვა, რა სიძახი. კი, ფერსიპი. ძალიან underrated არის, აი ძალიან ცოტა ბროიცის. ფერსიპი არის მედლების და ფერსიპის იცი ხო? ყოჩო, ვაუ, ანუ ძალიან სასიამოვნო შენთან საუბარი. ფერსიპის რითმი, ფერსიპის ფლოუ, Eminem-თან რო რაღაც ფრისტაილობენ ხო გქნანახი. კი, კი და მის ფლოუ რო პირველად მოვისმინე. რავი, აი მე ესეთი მომწონს რა. მანდაც იგით მივდივარ. ხო, აი, კი, კი, მიხდივ რა, არის რაღაც ის. ანუ ფაქანს, ანუ ფშენ. ცოტა ისეთი არა underground-ო, ცოტა ისეთი ცნობადი MC, ეგეთიც თუ ყავს ვინმე, თუნდაც ნასი ხო, ნუ შედარებით და ასე შემდეგ. ხო, ნასი. ვინ არის კიდე ვისაც შეიძლება რომ მოусმინო ხოლმე? გააჩნია შენ როგორ ბუმბებში კიდე თუ მაგალითად? არა, ნებისმიერ, რა ვიცი, ნებისმიერ გოლდენ რაღაცა. თუფაქი ხო? არა, არა. ბიგელი? ბიგელი კი. ე, ბიგ ფან? ბიგ ფანი აუცილებლად. ბლეკ ფოდ. სადაც ფერსიპი ვთქვი, იქ უეჭველი ვიტყოდი ბიგ ფანს. კი, ბაზარი რა. და ფეჯოს კიდე. ფეჯოი კი. აი სამ ბლეკ ფოდ. ბლეკ ფოდ აუცილებლად კი ბატონო. კომონი. არ ვიცი. კომონი კაცო გეცოდინება იმასთან ერთად, მოსდევთან ერთად რო ქონდა. შეიძლება ვიცო. ბლეკ ფლეიმი რა ერქოთ. კი, კი კაცო, ყველა ვარიანტში გეცოდინება. ჰიპ-ჰოპზე რო ქონდა ტრეკი. და ვითომ რო გოგოზე ბაზრობს, ამ დროს ჰიპ-ჰოპს რო გულისხმობ და გოგოში
რაიმე ტრეკი სახელი დავაწყე ღმერთო ჩემო. კაი, ვაიმე კიდე ვინ გამახსენეთ ხო, ეხლა დავაწყე ყველა მაინც და მაინც. Ну ეხლა KRS-One ისე რა KRS-One ჩემ თვალში. ცოტა რაღაცა ლექციას კითხულობ საერთოდ ხო რაღაცა. აა ჩემთვის ის არა აქვს უფრო. რავი, აი KRS-One-ზე არ ვარ ეხლა. ხო, არც მე ხო, ბაზარი არა. კაი, ეხლა მაინტერესებს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. შენგან მითუმეტეს. აი ახსენე MC ძალიან მიხარია რომ შენს თავს MC თვლი და იმიტომ რომ ხარ კიდეც და მომწონს ეგ ზოგადად და ეხლა მაინტერესებს MC-სა და რეპერ შორის რა განსხვავება შენთვის. რას ნიშნავს MC, რას ნიშნავს რეპერი? მე არ ვიცი რეპერის განმარტება სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ შემიძლია გითხრა რას ნიშნავს MC. აბა მიდი. მეც მაინტერესებს, მეც ჩემებური ის ფაქტი. MC ჩემთვის არის ის ადამიანი, რომელიც ვერ ძლებს რო არ იბაზროს, არ შეუძლია სხვანაირად და ძილობს ყველაფერი გალექსოს და MC არის ჩემ თვალში ის ადამიანი, რომელიც ამას საკეთებს, იმიტომ რომ უბრალოდ სხვანაირად არ შეუძლია. ზუსტად, კი. რაღაც არსებობაში არის რა, იმდა ბუნებრივია რომ სხვანაირად არ შეიძლება, ხო? კი. კი და რავი, MC ეს არის ჩემთვის. არა, იცი რატო არის ხოლმე ეს დაყოფები, რომ მაგალითად ხო არ ვიცი, აი აქ დაყოფები. ხო, აი კიდე დაყოფებია ხო რა. არ ვიცი რა. აი ის რატომღაც ისევ და ისევ მაქამდე მანდ მივდივარ, რომ ისედაც არა მარტო ქართულ ჰიპ-ჰოპში ზოგადად არის ეს დაყოფილი, რატომღაც რომ აი მაგალითად რომ ყველა MC შეიძლება იყოს რეპერი, კი არა, ყველა MC უეჭველი არის რეპერიო, მაგრამ ყველა რეპერი არ არის MC-ო და რაღაცა ესეთი განსხვავებები არის ერთმანეთ შორის, რომ MC-ი არის უფრო თითქოს underground და კულტურის განვითარებისკენ მიდრეკილი და რეპერი არის უფრო კომერციული რაღაც არტისტი, რომელიც ну сейлებს აკეთებს ხალხისთვის, აკეთებს რაღაც გაყიდვებისთვის, აკეთებს და იგი. ხო, მაგრამ ის მეორე მომენტში MC რატო აღარ არის? მარტო რეპერად დარჩა? გაყიდა რაღაცა ის, რა ქვია, თავისი პროდუქცია ადამიანმა, რაღაც ორი კაპიკი იშოვა, ოჯახში წაიღო და მე ისა. Всё, ის ვეღარ იქნება MC, ვისი გადაწყვეტილები? თუ სექტა, თუ რა პონტია? ხო, არა, ეს საკაი. ანუ ეგეთი რაღაცები არის. იმ ხალხისგან ვისაც უნდა ცენტრალიზაცია რაღაცეებს რა. ხო და შესაბამისად არანაირი ცენტრის მონაწილე და ის არა ვარ, არანაირი ცენტრის აგენტი თუ რაღაცა რა. დღეს მოდაშია ეგ სიტყვა, ხო აგენტი. ბრავო. აგენტ სასკო, ასასინ. ხო და იმის თქმა მინდოდა რომ ცენტრალიზაცია რაღაც ის ოდესაც გინდა, შენ მარტო შენი ჯიბე განაღლებს. და ეს დაყოფებით მე ვფიქრობ რომ ამის განალეთ ახლა მე თუ მომინდა და მომეწონა ისაცაც უსმენ, თუ მომინდა და მომეწონებ ასეცაც მოუსმენ და როგორ ხასიათზე ვიქნები რა ვინახოთ რა, ეგ ეგ ამბავია, ვერავინ ვერ გადამიწყვეტს. ძალიან კარგი, აი სულ მინდოდა ამაზე საუბარი ისეთ ადამიანთან, რომელთან, ანუ რომელსაც ესმის ჩემი და ვიზიარებ იგივე აზრს და ანუ თავისუფლად ლაპარაკო. ხო, აი ეგ მომწონს, რომ აი ზუსტად მაგას ვამბობ, მე ამდენი ხანია ვამტკიცებ თუ არ ვიცი რაც არის, რომ ჰიპ-ჰოპ სუბკულტურა არის პირიქით თავისუფალი და არა აქვს ჩარჩოები და ეს ზუსტად ეს რაღაცა კონკრეტულად ესე უნდა იყოს, ეს ისე უნდა იყოს, არ არსებობს და მაგას ვაწვევი მე და მიხარია რომ შენც ეგრე ფიქრობ და ხო, აი ვიღაცები არიან და უშვათ, ხო? ნახე ერთი მაგალითიც მოვიყვანოთ და საინტერესო იქნება. ანუ ვიღაცა ტიპები არიან და უშვათ ვინც შექმნეს ეს ჰიპ-ჰოპი რა. ხო არიან აფრიკა ბამბატა, KRS-One და ანუ ჩამოიტანეს რაღაცა ფილებივით რაღაც როგორც ათიმცნება და ასე შემდეგ, ხო, რაღაც თავისი ათიმცნებასავით რაღაც შეიქმნა. დავუშვათ, კი არა და ასეც არის ისტორიულად, მაგრამ დავუშვათ, რომ ჩვენ ამას ვემხრობით, ხო, თუ რაღაცა. და ეხა ჩვენთვის ჰიპ-ჰოპი იქნება, რასაც ესენი გვიკარნახებენ. და შუაშია, შენ ძმაო თავში რაღაც რომ მოგივიდა, მუსიკა იქნება, რითმი, ტექსტი თუ რაც იქნება, ის შენ როგორც კი მაგას იტყვი, შენ აღარ გეკუთვნის. ეგ ხალხს ეკუთვნის უკვე. ვა, მართლა რა საინტერესო ისაა. ხო, რა თქმა უნდა. აბა შენ თავს ელაპარაკები? ისე მაგაზე რას ფიქრობ? იქნება არიან კი ის არტისტები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ მე ჩემი თავისთვის ვქმნი და არ აქვს მნიშვნელობა ხალხს რასურს. აი ასეთი მინდა, ასეთი პროდუქტი, ესეც დავდებ. თუ მომისმენთ, მომისმენთ, თუ არ მომისმენთ, არ მომისმენთ. ხო, ყველას თავისი გზა აქვს ცხოვრებაში. ხო, მაგრამ შენ კონკრეტულად თვლი, რომ მაგალითად ხალხისთვის უნდა გაკეთდეს, თუ ეს უნდა ძალიან უხეშია? ისიც ხალხისთვის აკეთებს. ის ტიპი, ვინც ამბობს, რომ ჩემი თავისთვის აკეთებო, რატო? იმიტომ რომ აქვეყნებს.
მაში რატო აქვეყნებს ჩაიწეროს? მე მაქვს ძალიან ბევრი დემოები ტელეფონში, ხა მაგას საჯაროდ არ ვდებ. ჯერ უნდა დავამუშაო და ასე შემ თუ რამე საჯაროვდებ, ესე იგი მე მინდა რომ ხალხს გაუზიარო, ის ხალხს ეკუთვნის მაგ შემთხვევაში. მარტივია პასუხი. ბრავო. სანამ YouTube კითხავზე გადავალთ, ფრისტაილი თუ მოისმინეთ, რა თქმა უნდა, ნუ დასაწყისში არის ამ ადამიანის ბიტი თვითონ ქურუმა გააკეთა და ძალიან მაგარი ბიტია და თვითონ შემომთავაზა რომ ეს რაღაც გავაკეთოთ, რომ ვისაც აქვს სურვილი ამ ბიტზე ვერსი დადოს, ძალიან მაგარი ვერსი შეუძლია რომ დადოს რა, ანუ თავისუფალია და ანუ უფრო კარგად განმარტება. კი, ნამდვილად ასეა. რიდიმული ხასიათი აქვს. აი რო აგვიხსნა რიდიმის სკოლა, ანუ რიდიმი იგივე ბიტია, ანუ აკომპანიმენტია რეციტატივის. უბრალოდ ასე ქვია რიდიმი და არის რეგე კულტურის ნაწილი ეს თვითონ ეს ტერმინი. რიდიმია ესეც, იმიტომ რომ ასეთია რა, რეგეულია, ხო და ვისაც აქვს სურვილი, MC-ები ვინც არიან, ვისაც ვიცნობთ, ვისაც არ ვიცნობთ იმათაც, საინტერესო იქნებოდა ამ რიდიმზე მათი ვერსების და მათი სტილის მოსმენა. ენა ის შენი ვერსი ძალიან მაგარი იყო, გამისწორდა ძალიან. ძალიან დიდი მადლობა. არა და შენი პრომოცია. ძალიან იყო, აი ძალიან მაგარი. ხო და საინტერესოა ამ ჩვენ კულტურაში ასე ხდება, რომ ერთ რიდიმზე შეიძლება ბევრი MC სხვადასხვანაირად ბაზრობდეს და ეს უფრო საინტერესოა და ვისაც გაქვს სურვილი, პირველი ჩელენჯია, პირველი ქართული ჩელენჯია და ეს არის პირველი digital cypher-ის #-ით #-ს მოვიფიქრებ და დავაწერთ, აი როგორ იქნება აქ digital cypher-ი. Let's go და გელოდებით, ძალიან მაინტერესებს ვინც გამოუშვებს ამ ვერსებს, ანუ ატვირთავენ ალბათ ან YouTube-ზე ან ლინკს მიუთითებთ ქვემოთ და ავტვირთავთ, ჩამოტვირთვა შეგეძლებათ. ბიტის გადმოწერა შეგეძლებათ და ჩვენ შემდეგ რავი, დავარეაქტოთ? მოუსმინოთ. შეიძლება. ხო, სხვა ვერსიების მოსმენა. კი. აი ეხა დაიბადა ეგიდია და NIS-ის გადაცემაში გავაკეთებთ რეაქციას. მალე ძან. ოკეი, გელოდებით. საუკეთესოებს. გელოდებით, ძაა მაგარი შანსია და მიყვარს ესეთი მომენტები ქართულ ჰიპ-ჰოპში, ძალიან აკლია ეგეთი რაღაცა, ეს ერთობა და ერთ ბიტზე ბევრი არტისტი და ამიტომ უეჭველი მაგარი ვერსები დადეთ. ვიწვევთ ჩვენ მეგობრებს. ვიწვევთ ჩვენს მეგობრებს და ეხლა გადავედით ამასობაში YouTube კითხვებზე. ერთხელ შენს ლაივში ვიყავი შემოსული და გითხარი რომ ძველ ქართული ლაპარაკი როგორ ისწავლეთქო და ამაზე ცალკე ლაივია ჩასართველიო და ბარემ ჰოპკასტია და გითხარი ხალხს როგორ დარანაირად ისწავლე ძველ ქართული. ოკეი, მაგარი კითხვა ძან. ძველ ქართული რაღაც სიტყვები ვიცი, მაგრამ ძველ ქართული ვიცითქო ვერ დავიბრალებ. ვიცნობ ისეთებს, ვინც ძალიან მაგრად იციან, აკადემიკოსები არიან, ენათმეცნიერები და იმათ მე ვერ შევედრები, მაგრამ რომ მეგობრობ ამ ხალხთან, ალბათ მაგის დამსახურება არის, რომ ამდენი ძველ ქართული სიტყვაც ვიცი და ტრეკებშიც იყენებ ხოლმე. კი, აშკარად ჩანს. განსაზღვრავს, ურთიერთობით სწავლობ ამას და რასაც ვამბობ, როგორ ვისწავლე რა, ანუ მაინტერესებს ზოგადად ქართული ძველი ხელნაწერებიც და ზოგადად ჩვენი კულტურის ისტორიული დიდი ძეგლები. კარგია რომ ორიგინალში ვეცადოთ რომ წავეკითხოთ, თან იმისთვისაც კარგია რომ არ დავივიწყოთ ჩვენი ძველი ხუცური ენა, ძველი რაც იყო, რომ ანუ მე არ ვამბობ რომ ენა არ უნდა განვითარდეს, ენა უნდა განვითარდეს, ჟარგონებიც კი საჭიროა შენ წარმოიდგინე, იმიტომ რომ ენა ცოცხალი ორგანიზმია და ჭირდება ამ სიცოცხლისთვის რომ წარმოშვას ახალი სიტყვები თვითონ. კიდევ ერთხელ იმას ნიშნავს, რომ ენა ცოცხალია და ერთგან მაქვს ეგეთი რაღაცა, არ ვითხოვ ლამბოს, შევიძენ ვაგონს, ვახმარებ ჟარგონს, რომ არ დაიჟანგოს ენა. ო, ეხლა რაც ქვია ეგ არის ზუსტად. ხო, მაგას გულისხმობ იქ რა და ეს ჩემი აზრი არ არის, ეს მეცნიერულად დამტკიცებულია და მანდედან რომ ეს მაინტერესებს ქართული ენის ისტორია ზოგადად, ადრე როგორ წერდნენ, აი ჩვენ რომ მაგალითად ვეფხისტყაოსანს დღეს ვითხულობთ შოთარუსთაველს, ბევრი სიტყვა არ გვესმის, ბევრი სიტყვის მნიშვნელობა არ გვესმის. ამიტომ ძალიან კარგი არსებობს მეცნიერებები, რომლებიც სწავლობს ენებს, ესეთ ერთ-ერთი
ჰერმენევტიკა არის კიდევ გამონათქვამების ისტორიულ კონტექსტს სწავლობს და პოლიტიკური ვითარება რა იყო იმ დროს, სლენგს სწავლობს და მოგლეთ მაგარი მეცნიერება ჰერმენევტიკა. მიგიჩვენთ თუ ვისაც მეცნიერება გიტაცებს და ინტერესდეთ თა ენას, ენის შესახებ ძალიან დაგეხმარებათ და ზოგადად ენას ურჩევდი ყველას რომ ჩვენი ენა ისწავლონ და მისი ისტორია საიდან მოდის, როგორ მოდის და დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო ამაყები იქნებიან იმით, რომ ამ ენის წარმომადგენლები არიან და უფრო მეტი ქართული პროდუქტი შეიქმნება, უფრო მეტი ქართული დაიწერება და უფრო მეტი ქართული იმღერება, რავი, ამის დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ იმსახურებს ნამდვილად ქართული ენას. სხვადასხვის IGO-საც აქვს ეგ ძველ ქართული ტერმინები, ასე შემდეგ ტრეკებში ძალიან მიხარია, რომ შენც იყენებს აქტიურად და ხალხს ინსპირაციას აძლევ თან მომავალთაობას, ძალიან მნიშვნელოვანია ეგ მესიჯი და მივესალმები ყველანაირად, ძალიან გამიხარდა, რომ ეგ თქვი და აღნიშნე. კარგი, მაშინ შემდეგი კითხვა, რა იყო შენი ინსპირაციის წყარო თავიდანვე? Ну, დაახლოებით ვისაუბრეთ რამე კონკრეტულმა დაგაინტერესა თუ არა. Ну, ქართულმა არტისტებმა, მოკლედ გოჩამ, სამორიმ, დიგმესივმა, ხო, დიგმესივის სასტავმა დამაინტერესა. Да, ზირთავად ინსპირაცია რა მომცა? მაგ დროს არ ვიცი, ეგ ერთი 12 წლის წინანდელია, შესაბამისად, სადაც 18 წლის. Да, ზოგადად ინსპირაცია, ხო? ზოგადად ინსპირაცია ფიქრობ დაბადებიდან მქონდა. იმიტომ რომ ყველას მასე აქვს ესე თქვი, მარტო მე კი არ ვარ განსაკუთრებული. ანუ შენ ზოგადი ინსპირაცია, ინსპირაცია ცოტა ისეთი თქვა, ნიჩი გვაქვს ჩვენ ჯერ რაღაცის რა, რომელსაც ამჟღავნებს ბავშვობაშივე ადამიანი. მაგალითად ჩვენ ხატვის ნიჭი ქონდა დარწმუნებული ვარ, წერდი კიდეც რაღაცებს, ხო, ცდილობდი. ანუ ეგ თანდაყოლილი ნიჭია. მე შენ უბრალოდ განავითარე და მაგას რაღაც სხვა მიმართულება მიეცი, თორე ზოგადი, როგორც ზოგადი ინსპირაციას ვერ იტყვი რა იყო შენი, ისევე ვერ იტყვი, აი ზოგადად საიდან მოვიდა ეგ ყველაფერი, რომ საიდან მოგინდა, რო გითხოს, აი ეგ უპასუხებ? აი რატო მოგინდა? ალბათ ხო, აი ეგრე შინაგანად ქონდა ბუნებრივად და არ ვიცოდი რომ ქონდა. გინდოდა უბრალოდ რომ გაგეკეთებინა. ხო. შე მოგინდა, ესეთი მოგეწონა. რატო არ ხარ მაგალითად პანკი? პანკი რა, პანკროკის მიმდევარი, რატო? რატო არ ხარ და რატო ხარ ჰიპ-ჰოპში? რატო ხარ MC? რატო მოგინდა? ხო ვერ გასცემ პასუხს. ეს უფრო მოგეწონა რომ მოისმინე. ვა. გამოდისო დანაყოლილი. სიცოცხლე იყო ჩემი ზოგადი ინსპირაცია. რო დავიბადე, მაგან მომცა ინსპირაცია, რომ რამე ღირებული გამეკეთებინა. ანუ სიცოცხლე ყველაზე ძვირფასი რამა ადამიანისთვის და ერთადერთი რაღაცაა. ხო და მეც მაგის სამადლობელს ვაკეთებ, ასე ვთქვა რა. ასე ვთვლი, რა ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ ეგრე იყოს, იმიტომ რომ. კარგი, მაშინ რა მითხარი, იცი? მადლობა ამ ავტორს, ვინც ყოველთვის თხოვდა, რომ ეს კითხვა ყველა არტისტისთვის დამესვა და შენთვის ამ შემთხვევაში მითუმეტე საინტერესოა ეს მადლიერებაზე რო ჩამორდა საუბარი და მაშინ მოდი ისევ და ისევ იმ კითხვას გავამეორებ, რომელიც ყველა არტისტს უნდა დაუსვა. მოკითხვა დაჩის, ვინც ეს იდეა წამოჭრა. რა გინდა, რომ შენზე თქვან 5 წლის შემდეგ? 5 წლის შემდეგ ჩემზე რა მინდა რომ თქვან? აი წარმოიდგინე რომ ახლა ხო აღბეჭდავთ კადრებს ამით და ისტორიას ხო შემორჩება და რაღაც პერიოდის მერე შენ თვითონ ნახავ და იმ პერიოდში სხვა ადამიანი იქნება, სხვა რაღაც მიზნები გექნება, ან რა არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ამ კონკრეტულ მომენტში 5 წლის მერე ესე წოდი შენს და შენზე რა გინდა რომ თქვან? 5 წლის მერე და ჯერ უფრო მეტის მერეც სასურველია. მაგრამ ახან 5 წელია შემოვიფარგლოთ 5 წლით. 5 წლის მერე ჩემზე ეთქვათ, რომ რასაც ამბობდა თუ აკეთებდა, ახლაც იმაზრზეა და ყველაფერს ისევ აკეთებს, რასაც ამბობს, ისევ აკეთებს ყველაფერს. ანუ ჩემი ცხოვრება და ლაპარაკი განსხვავებული რომ არ ყოფილიყოს, რა მოკლედ რო გეტყვი. მოკლედ რო გითხრა, ასეა, აი რა როგორც ვიცხოვრებ, მართლაც შესაბამისად ვილაპარაკებ და რა თქმა უნდა სწორად მეცხოვროს, არ მინდა არასწორად ცხოვრება. დაალაგე სეზონი 1-დან 8-მდეო PvP flow-ში. რომელ სეზონზე ახლა რო? ხო, აი PvP flow რაც. PvP flow ბიძეროა ეს, ხო? აქ იწერია პირველი სეზონი, მაგრამ ნუ ახლა პირველი სეზონი აკაპელა, არ ამგონია რომ გულისხმა, მაგრამ არ გამოვდგები ადეკვატურ შეფასებლად ამ მომენტში ფიქრობ.
არც აკაპელას სეზონზე? ვერ დავალაგებ, ვერ შევაფასებ სამწუხაროდ, არ მომისმენია ისე რომ ანუ ერთხელაც არ მომისმენია ბევრი ბატლისთვის და ვერა. ماشي შენი თავი შეგვიფასე აბა აკაპელაში რომ გამოხვდი, როგორ დღევანდელი გადმოსახედიდან რას ფიქრობ? შეგეცვალა წარმოდგენა? კარგი იყო. არა, კარგი. თავის დროისთვის ძალიან კარგი იყო. კარგი იყო, რო უსმენ რაღაც სათქმელები, კარგად იყო რა, რაღაც მცდელობა მქონდა მაგ პანჩებში, რომ როგორ პანჩებს ვიტყოდი. ნორმალური რა, რაღაც გადასარევი არ ყოფილა, მაგრამ რავი, ნორმალური იყო აქ ამ გადმოსახედიდან. სამწუხარო იყო რა, ტექსტები დამოვიწყდა და არ ვიყავ მომზადებული. უბრალოდ პელესაც ძალიან კარგი ფანჩები ჰქონდა. მაშინ არც ვიყავი მზათთან, პელესთან, თუ ასეთი უცებ ესე დაიძაბებოდა და ესეთი ძლიერი ოპონენტი შემხვდებოდა, მაგანაც იმოქმედა უცებ. კარგი, რა არის შენი მიზანი? ცოტა ზოგადი კითხვა, მაგრამ კარგი კითხვა. რაში? ხო, აი ზოგადია ძალიან, რა არის შენი მიზანი? Ну, ალბათ თუნდაც კარიერულად, თუნდაც ცხოვრებისეულად, ფილოსოფიურად თუ გინდა რთული საპასუხო, მაგრამ ჩემი მიზანი ზოგადად არის, რომ ვიყო კარგი мама პირველ რიგში. ვიყო კარგი ქართველი და ვიყო კარგი ქრისტიანი, მართლმადიდებელი ქრისტიანი. ეგ სამი რაღაც. ბრავო, რა ვიცი. ვერაფერს დავამატებ, ერთადერთი ვიტყვი რა კომენტარებში გულები გაუსვამეთ, აღწერმიანი. დანარჩენი ვარ უკვე. ოჰო, ყველაფერი ვარ. დანარჩენი პრობლემა არ არის ვაფშე, არაფერი. სხვათაშორის მახსოვს ვლოგში მითხარი, რომ მინდაო ჩემ შულს ვასწავლო გრაფიტიო და მაგ თემაზე რა ხდება და კარგად ხატავს ივანე. ხო. კი, ძალიან მაგარად ხატავს. რამდენი წელს არის? 6. უაი, პატარა. და ჰიპ-ჰოპით როგორ ფიქრობ, რამდენად? ჩემს სიმღერებს ვღერი შედათ. ჩემი გოგოებიც. ვა. ვიცი, ხა უმცროსი პატარა, მაგრამ მღერიან რა, თვითონ მოსწონთ. იონეს ძალიან გაისმენ აქ და კარგად ყვება ძალიან და მოკლედ სახში გვაქვს სულ რა. ჩვენ ოჯახში მუსიკა სულ არის, ჩემი მეუღლე მუსიკოსია ზოგადად. კი, ვიცი. ძალიან მაგარია. ჩვენ ძალიან ახლოს ვართ მუსიკასთან და სულ მუსიკაა ჩვენთან და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ რაღაცნაირად ეს ამდენი ხანი სადიყავი რომ მეკითხებიან, ერთ-ერთი ეს არის, რომ მოვახერხეთ და შევქმნით იდეალური ოჯახი, ასე ვთვლი მე. გულისამაჩუყებელია. ხო, მნიშვნელოვანია ეს. ძალიან. კი, კი, კი. მიხარია რომ მუსიკაზე მნიშვნელოვანიც, მიუხედავთ იმისა, რომ მუსიკაზე სასაუბროთ ვართ შეკრებილები, მაგრამ ღირებულებათა სისტემა უნდა გქონდეს სწორი. ესე გონია მე. შეიძლება ვწდებოდე, იცი? მართლა. არც მაგას არ გამოვრიცხო, მაგრამ გულწრფელად ვამბობ მაგას და თუ ვწდები, ეგეც მეპატიება, იმიტომ რომ გულწრფელი ვარ. ვა, კი. დამაფიქრე ახლა ბევრ რაღაცაზე, მე მგონი უნდა დავხუროთ გადაცემ. რაღაცა ის დავიგრძე. არა, არა და. არა და ესეთი, ანუ ნახე. გადავკაც დამაგარი პირი. ესეთი ის მაქვს რა, ხასიათი, რატომაც. ასეთი ვარ, სხვაგანაც, სხვაგან ასეთი ვარ. ანუ აქაც რაღაც ძალით ხო ახორ ვითამაშებ. როგორ წერ ტექსტს? მეც მაინტერესებს ძალიან. როგორ წერ? ხო, წერის პროცესი როგორია? ჯერას წერ, სტრუქტურა რაღაც რასალაგებ, ჯერ ბითია მერე ტექსტია თუ როგორ არის? ჩემი ტექსტის წერის პროცესი ასე გამოიყურება. პირველი ყოველთვის მოდის მელოდია. აი, მოდის მელოდია, ანუ იშვიათი გამონაკლისებისა. Flow-ს გულისხმობ? მაქვს რამოდენიმე, ხო. Flow-მდე, ანუ flow მელოდია წყობა ყველაფერი მოდის და მელოდიიდან გამომდინარე მოდის მერე აზრი. ო, კი, კი, კი. მერე მოდის სიტყვა. პირველი არის მელოდია, მეორე არის აზრი, ანუ მელოდია როგორც პირველი ვიბრაცია, ვიბრაციიდან წარმოიშვება უკვე აზრი და აზრი უკვე ჩვენი ენის მეშვეობით, პირის მეშვეობით გადმოიცემა სიტყვა. ზუსტად, კი, მაგრამ ბიტი სად არის ამ დროს? ანუ ბიტის გარეშე წამ და მერე იმას ვაწყობ. შენაკეთებ, ხო? კი. ბიტიც მოდის, ყველაფერი მოდის, მისამღერიც მოდის, ყველა წყობა მოდის რა პირველი. ანუ ჯერ ესე თქვა ძიხა რაღაცა დაგარტყა უცებ. ხო. წაიმღერებ. წამოვიდა მელოდია და კარგი მეთოდია ძალიან, მე ურჩევ ყველას, რავი, ვინც შრომობთ და წერთ, აი გირჩევთ, რაც მალე დაიწყებთ უკეთესია, რომ ანუ voice recorder-ი ნებისმიერი ტელეფონში
და ვოის მიმები აკეთეთ ხშირად რა. მე მაგას ხშირად ვაკეთებ. აი რაღაცა პატარა მელოდიური რამდენი მომსვია და დამეკარგა. პატარა მომივა ეგრევე ვოის რეკორდერს ვაძრობ და ვიწერ მაგას რა. მე ამ რაღაცებს სახში რა, რომ დამიგროვდება ერთი თვის ბოლოს, ჩავთავ ჩამოყვები და მე დავიწყებული მაქვს ისეთი რაღაც პატარა მონაკვეთიდან გაჩდება მთელი ტრეკის იდეა, რომ რა მე მეხარია ხოლმე და მე კეთდი მე ეგრე იქნება ძირითადად ყველა და ტექსტი იწერება უკვე უკვე შევსება თვითონ იმ ფლოუსი ტექსტზე. ხო, ტექსტი რა თქმა უნდა უპირატესია და აზრია და ყველაფერი, მაგრამ არ უნდა დაკარგოს არც ტექსტმა თავის შინაარსი და აზრი და მდიდარი უნდა იყოს და დახუნძული და ინსტრუმენტალმაც არ უნდა დაკარგოს თავისი თავი. ნა და უნდა გამოხატოს კარგად ამ ტექსტს, უნდა მისცეს დრამატიზმი, ან თუ იუმორისტულია, იუმორისტული ეფექტი უნდა გაუკეთოს უკრიდან, ამ ინსტრუმენტალურ ვაიბს აძლევს რა. მაგრამ აი ეგ კარგია, რომ შენ თვითონ შეგძლია შენივე გემოვნების ბიჭების გაკეთება, ანუ მდგომარეობა მოდის ჯერ ხასიათი რა. აი ასეთი ხასიათიდან წარმოიშვა რაღაცა აზრი, მე ამ აზრიდან წარმოიშვა უკვე ტექსტის იდეა და იდეა რომ მე განხორციელ და რითმებში დაიწერა და ვсё რა. ძალიან კარგად გადადის. ეხლა შემდეგი კითხვა ზუსტად ნახე. დამწყებებს რას ურჩევდი? აი ეს კარგი თქვი, მაგრამ კიდე უფრო განავრცე, აი მაგალითად კიდე რა შეიძლება რომ ურჩიო დამწყებ არტისტებს ზოგადად, ვინც ეხლა დამწყებ არტისტებს რაც არ უნდა ურჩიოთ სხვა ადამიანს, ის იმის პირადი გზა არის და იმანთ მაინც თავის გამოცდილებით უნდა მიიღოს ის პასუხები რა. მე რო ვიღაცას რაღაც ვურჩიო მოღვაწეობასთან დაკავშირებით, მეკითხებით ალბათ, ხო? პირველი ნაბიჯები ხო, საიდან როგორ? ხო, მაშინ კონკრეტული უნდა მკითხო საიდან უშოთ, რამდენი არის სტრუქტურულად კარგი ტრეკისთვის, რამდენი ხაზი რო დაწერო და მისამღერი სადმე წამოვიდეს. ანუ ტექნიკური საკითხები თუ ზოგადად მოღვაწეობაში რაც თქვი, ერთადერთი რამე შემიძლია ურჩიო დამწყებებს, რომ არასდროს არ დაწერონ და არ თქვან იმის გამო, რომ ამას სხვა გეუბნება და მართლა რაც გავი სიგრძეგანეთ, გავიაზრეთ, მართლა რაც ვიცით და რაშიც დარწმუნებული ვართ და გამოცდილი გვაქვს, აი მარტო ის ვისაუბროთ რა. და არა რაღაცა ის ხო, აი თუნდაც სიმართლე იყოს და 100% 1000%-ით იყოს დარწმუნებული, თუნდაც რაც ყველაზე ღირებული თქვი ქრისტიანობაც რომ ავიღოთ, იმის გამო რომ ჩვენ რაღაცა ესე მოგვიწია საქართველოსი დაბადებამ, ამიტომ კი არ ვიყოთ. და ამიტომ კი არა, მართლა გავიყოთ. გააზრებულოთ, ხო? მართლა. ის კი არა ვიღაცა მითხრა, ამან მითხრა და ამის გამო და იმის არავით არ შემთხვევაში და მუსიკაშიც ასევე ურჩევდი ყველას, რომ ჩემ თავსაც პირველ რიგში, რომ ჩვენი გზებით მართლა რაც გავიგეს და თუ გულწრფელი ხარ, შეუძლებელია რომ რაღაცა სხვა ადამიანს ვერ გაუგოკიარა. უბრალოდ ერთ აზრზე იქნებით ორივე რა. აი მე და შენ გულწრფელები თუ ვიქნებით, ხო, დარწმუნებული ვარ, ყველაფერს შეთანხმდებით. და რაღაცა გარშემო კომპლექსი ხო ის ნიშნავს? კომპლექსი ნიშნავს გარშემო აზრთა სხვადასხვაობას, დიდ რაოდენობას აზრების, რომელიცაც შემოფარგლული ხარ და კომპლექსში ხარ. კი. ხო და აი ეგ რაღაცაა რა, დასაბალანსებელი. იმან რო გითხრა და ამან რო გითხრა, კი არა. შენ რა გაიგე? ძალიან კარგი მესეჯია მართლა. ეს რომელი რეპის ერა იყო? ზე ერა. Ну, ალბათ სავარაუდოდ ჩვენთვის ჰიპ-ჰოპის ერა ხო არის რაღაცა რამდენიმე ეტაპობრივი პერიოდების მიხედვით. ჩვენთვის აი მაგალითად ბუმბეპ, გოლდენ ერა, ასე ვთქვათ, სხვა მანამდე ოლდსკული რაც ითვლება ოლდსკულად, თუ რომელი ერა არის? ზე. ზე ერა ჰიპ-ჰოპში. Ну, албат пирада ჩვენთვის ხო, ну ობიექტურადაც შეიძლება ალბათ საუბარი, მაგრამ უფრო შენი აზრია საუბარი. ხო, მანდაც ის არის, ჟღერადობები შეიცვალა. ხო. და შესაბამისად, აი მაგალითად დღეს რაც არის ჰიპ-ჰოპი ნიუ სკულ, რასაც ეძახიან, ხო? ასე, ხო? კონცეპტები. ხო, აი ნიუ სკულს ვინც უსმენს დღეს? ახალგაზრდათაობა, ახალი, ჩვენზე 10 წლით პატარები, 12 წლით პატარები ჩვენზე რა, ვინც უსმენენ ამას. წარმოიდგინე, რავი, იმათ რთულად გააგებინებ შენ რატო უნდა მოწონდეს ძველი ჟღერადობის ჰიპ-ჰოპი. როცა აი ბავშვობიდან უსმენს ისეთ კრისტალურ ხარისხში ყველაფერს, ხო და შენ ვერ გააგებინებ მაგას რა. აი ვერა უნდა მოეწონოს. აქაც მანდამდე მივალთ რომ თვითონ უნდა მოეწონოს ის. ამიტომ გოლდენერა ეხა რო თქვა,
ვიღაცისთვის ის იქნება გოლდენერა. ჩემთვის გოლდენერა თუ ფაქამდე? ხო. ო რა. აი მე რო წავიდა ეს ის საიდ ვესტ საიდ და რაღაც საუბანა თუ არ ვიცი. მან სათხარ ისთი თუ ვესთი? ეკვატორში ვარ. ძალიან მაინტერესებს და ვერ გავიგე რაგა რა არისო. რაგა არის ჟანრი, რომელიც არის ჰიპ-ჰოპის და რეგეის ნაზავი. აა, ესე იგი რეგეი ცალკე არის და რაგა არის ჰიპ-ჰოპი. ხო, რაგა არის, მოდი ვთქვათ, იამაიკური რეპი რა. აა, უი. და ყავს საყვარელი არტისტი მაგ ჟანრიდან? ბევრი. ვის გირჩევდი მაგალითად რომ მოგესმინა? ნო, სტეფან მარლი ისედაც იცის ხალხმა, ვინც აჰა, კე. თუ ვიტყვით, ბევრი კიდე, Bounty Killer, Denzel-ია ასევე. კიდე ისეთი მინდა რა, თქვა, ვინც მინდა რომ მოისმინოს ხალხმა. ისა კიდე, ისა ესე ქვია. Chronix-თან ერთად აქვს. Chronix-იც რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია რა ესე ვერ ჩამოვთვლი. Kabletons, Sizzle-ს და იმას აღარ ვიტყვი ახლა ჩემგან. შეიძლება ციცის ხალხმა და ესეთი. დემიენ მარლი თუ სტეფენ მარლი? ო დემიენ. დემიენი ხო? ზუსტად ეხლა რაც დასვი, ეგ კითხა და წერა. დემიენ თუ სტეფენ მარლი? და ისთი თუ ესთი რო კითხა ეგ ის დაწერა. ვაი მე და თუ რა მაიმუნი ხარ? რა მაიმუნი? ყველაფერი გამისპოილერებ, რა მოკეთო. დაშე ცვლია. აი, ნუ მოგდი ისე ბათლებს ერთი წუთით რომ მიუბრუნდა, ძალიან დიდი ინტერესი ამხრივ. შენი აზრით ვინ მოიგებს ამ სეზონსო? ნუ რაც ნახე მაგალითად ახლა ბათლზე რაც იყავი, მაგალითად. ბათლზე რაც ვიყავი, მედმოსე ძალიან მომეწონა. აი, იგივე სიტყვები მისი ლაივ შესრულების ხარისხზე რო მასლა უმაღლეს დონეზე ქონდა, ხმით ბაზრობდა და ეტყობა რომ მუშაობს ძალიან და ხარისხიანად სუნთქვები ყველაფერი. ჩემი რაც მოვისმინე ეს და მე ბოლოს Young Mike-ის ბატლზე ვეღარ დავჭი სამწუხაროდ და აქედან უკვე ვერ გამოვიდან. რაც მოვისმინე, ყველა ძალიან ნიჭიერები არიან, მაგრამ გამორჩეულად რატომაც ეფექტი მოახდინა. მაინტერესებს გამოუშვებს თუ არა რამე ალბომს ახლა მომავალში? პოსკრიპტუმ ძალიან მიყვარს და პატივსაცემ. ალბომის გამოშვებას ვაპირებ და ეს ალბომი იქნება აუცილებლად მარტო სიმღერების შევა, რეგე სიმღერები რაც არის და სამღერი რაც არის. მარტო ასეთი ალბომი გვექნება, სადაც 4 სიმღერა მზად გვაქვს, როუც როკი რაც არის. სოლო არ იქნება ხო? არა, არა. ბეკ ვოკალებთან ერთად იქნება, ვიმედოვნებ ბენდიც მუშაობთ რაღაც საკითხებზე. კიდე პლეიბექი აუცილებლად გვექნება. ნახოთ როგორ დაлагდება. ნუ ყოველ შემთხვევაში გეგმაში არის ეს ალბომი, რომელზეც დავიწყეთ ახალს მუშაობა და არის რამოდენიმე სიმღერა და მიემატება. ამან და იქნება სრულიად მელოდიური ალბომი, თუ ალბომი და დანარჩენი რაც არის ყველაფერი სინგლებად დარეალიზდება. ისე მე მაინტერესებს თუ აპირებს შენ კონკრეტულად აი იმ ძველ sounds მიუბრუნდე ან უფრო ჰიპ-ჰოპის განხრით წახვიდე ცოტა ხასმა. ისიც და ისიც. მაქვს მე give up the goods ის ინსტრუმენტალზე მაქვს დაწერილი. ვა. საკმაოდ ესეთი ბუმბეფურია, მაგრამ რაღაც არის, აი უფრო ჩიფუ სტილშია. ანუ კონკრეტულად give up the goods ის ინსტრუმენტალზე დაწერე და მაგაზე გინდა რაღაც რემიქსი? არა, არა, give up the goods ის ინსტრუმენტალზე იკითხება ყველაზე კარგად. აა. უი, ისე ხო, ძალიან კარგ რაღაცამდე მივედით, მაინტერესებს ახლა უცებ გამახსენ და შენი საყვარელი ბიტმეიკერი მითხარი აბა? ან ბიტმეიკერები. ნუ, თუნდაც ქართველი, ნუ უფრო უცხოელიც მაინტერესებს, მაგრამ ნუ ალბათ ჰიპ-ჰოპის განხრით რა კონკრეტულად. ხო, ну JD-ла медлиби უეჭველი медлиби ხა доктор дრი როგორ შეიძლება რა თქვა აჰა ჰიპ-ჰოპში DJ Premier რა თქმა უნდა კი ანუ ქართველებში ჰედი დიგმესივიდან მედმენა ნიგრინის რაღაცები თვითონ ჩემებურები რაც არის უფრო ისეთები მომწონს. ნიგას ცოტა სხვანაირი სპეციფიური ჟანრი აქვს. სხვა შორის პინოს რაღაცეები მომწონს ამ ბოლო დროს. რაღაცები მომწონს. ჰიპ-ჰოპის განხრით რაც შეეხება, ესენი მყავს, მგონი არ მჩება არავინ.
ხო თუ გამორჩება შენ და პინოს კოლაბორაცია ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით მე და პინო ერთად ვაკეთებდით ბიტებს ძალიან ძალიან ადრე მე მასთან სახში აუდიოდი იცით თვითონაც ერთად მაშინ თვითონაც რო იწებდა და მეც მაშინ ვიწებდი და FL-ში ვქნიდით რაღაც ისეთ ინსტრუმენტალებს ექსპერიმენტებს ვატარებდით ნიგრინი რო ახსენე ახლა დამება და მე თვითონ კითხვა Green Family რო იყავით მწანე ოჯახი ეგ როგორ შეიქმნა რა მაგის ისტორია ძალიან საინტერესო იქნებოდა Green Family-ს ახლა მე არასდროს გრინი არ მწერებია სახელზე როგორც Green Family-ს წევრებს მქონდა მეც მათთან კოლაბორაცია მაგრამ როგორც ასეთი მე ცოტა გვიან პერიოდში შემოუერთი მაგ მოძრაობას და ეგეც დროებითი იყო იმიტომ რომ მე თვითონაც Green Family-შიც ვერ გაირკვა რა როგორ დაიშალა ხო ასე იყო Green Family-ის წევრი ვინ არა თუმცა ნიგრინს ნიგრინია აქვს დღეს რას გრინია და რაღაც მე ისე ვათაბობა დანივარ და რაღაც პერიოდში ქონდა საერთო კოლაბორაციები მეგობრო ამ ხალხთან გრიზლისთანაც და ჩემი ძალიან ახლობები და ძალიან ოჯახის წევრია თვითონ გრიზლის ჩემთვის მაგრამ Green Family-ის წევრად თავს ვერ ჩავთვლი, იმიტომ რომ არაფერი არ გამიკეთებია მე Green Family-ისთვის როგორც ასეთი. მაგი და ცეცხლი რო წაიკიდა მაგაზე რა მოხდა თუ გეტყვის? ფიცა ვარ ამ წამს მეთქი ახლა კითხავ ამ კითხვას რა, პროსტო ჩემს მაინტერესს მინდოდა რა და წაიკითხა. აუ, ის ვარ ექსტრასენსი, მართლა ძალიან მაინტერესებს, აი ეს მაგი ხო ცეცხლი და მთელი ამბები გროტოსკი და შენ რა ხდება რა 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 წაიკიდა, სა წაიკიდა. მაგრამ თქვა ისა ვარ. ხო გაშარჟებულად რო ვთქვათ ეგრე რაღაცა უცებ ბაზრობდით და ცეცხლი გაჩნდა მაგიდაზე მართლა ანუ პირდაპირ მართლა მოხდა ხო უბრალოდ ეგა ზოგს როგორ ახსოვს რა აი რაც არის ფაქტი აი ხო ფრისტალს ბაზრობდით და უბრალოდ ვაგიდაზე ცეცხლი გაჩნდა რა. ასე ჯობია. აი თქვენი რეაქცია რა იყო მაგ დროს? ალბათ არ ელოდებოდით და უცებ რო უუ და ყვირილი და ნასტორი გავაგზავნე ბაზარზე. აუ იჩი წარმეფარა. აუ მაგის ვიდეო ნეტ არსებობდეს არ არის ხო არაფერი? არ ვიცი, მგონი აქ იმას დაკის აქ მგონი, თუ არ ვიცი არ მოს. აუ ვიგებდა მაგას. ისტორიული მოვლენა. კი, საოცარი. ძალიან დიდი ტექსტია, მაგრამ ძალიან თხოვეს, რომ წამეკითხა და ჩამესვა და აბა გამარჯობა. მე პოსტავდი შენზე, რომ ვინმეს პოდკასტში მიეწვედა ენა ისმა გააკეთა და ძალიან გამიხარდა. დამწყები არტისტი ვარ და ყველაზე მეტად შენი სტილი მომწონს საქართველოში. გინდ ცუდად ვიყო, გინდ კარგად, როცა ვუსმენ სასწაულია რა. მაქვს რაიმე შანსი, რომ ოდესმე შენთან ერთად ვიმუშაო, წერა კარგად გამონდეს, დიდი პატივი იქნება და ბევრს ვისწავლი შენგან და ძალიან გამახარებს ეს ყველაფერი. მადლობა წინასწარ პატივისცემით გიორგი. გთხოვ ჩასვი ნათია ჩემი კომენტარი. გიორგი, აი ახლა რაბიტის ჩელენჯიც დავარელიზეთ. შეგიძლია ამ ბიძზე შემოგთავაზო შენი ვერსი, ხო და საინტერესო იქნება მოვისმენთ და ნახოთ აბა. მე ასტრამის გთავაზობ პასუხად. და მაგარი შემოთავაზება, ეს შენი შანსია და დადროპე გელოდებით. იი, შეგიძლია გამოიღო. მოკლედ სამწუხაროდ იმდენი კითხვა იყო, უბრალოდ ფიზიკურად ვერ წავიკითხე, დროშიც შეზღუდულები ვართ და ღამის 2-ია ლამის. და თან ერთნაირი კითხვები იყო ძირითადად, ამიტომ მოდი გადავიდეთ ბლიც კითხვებზე, რომელიც უფრო სახალისოა და ცოტა განვიტვირთოთ. 15 კითხვა არის ხოლმე და ანუ არჩევანი შეგძლია ეს თუ ეს და ნუ სწრაფი პასუხებით რა. Grime თუ drill-ი? Grime. ვიცოდი. Skepta თუ Stormzy? Stormzy. Oh. Big Pun-ი თუ Tricky? Big Pun-ი. Damien Marley თუ Shabba Banks-ი? Shabba Ranks. Ranks-ი. Ranks. Ranks-ი. Ranks. ხო, ეს დათონ დაწერა. Damien Shabba, Damien Shabba, Damien Dete Shabba. Damien Shabba, Damien Shabba. Dit Shabba Ranks-ი თქო. რანქს ხო მე არ ვიცი და უცე ბუთი და ნუ სიძველიდან გამომდინარე და რასტაფარიზმი თუ ჰიპ-ჰოპ კულტურა უო და ჩაიშრა
თუ პასუხი არის თუ რასტაფარიზმი თუ ჰიპ-ჰოპ კულტურა ვერ მივხვდი ამ ორის ანუ ორივე ანუ კულტურა რა ანუ სუბკულტურა თავის მიმდევრობა სტილი ყველაფერი ცხოვრების წესი რასტაფარი არ არის მუსიკალური მიმდინარეობა რასტაფარი არის რელიგიური მიმდინარეობა უფრო სწორი იქნებოდა რომ გვეკითხა რეგეი თუ ჰიპ-ჰოპი მაშინ თუ რასტაფარიზმს ვიტყოდით მაშინ ჰიპ-ჰოპში უნდა გვეთქვა ილუმინატი? ილუმინატი. ყაზბეგი თუ ჭაბუა ამირეჯიბი? დათო ვა. ჭაბუა ამირეჯიბი, იმიტომ რომ არამის ნაწარმოებებზე ვამბობ. არაჩვეულებრივი ნაწარმოებები აქვს, მაგრამ მაინც ყაზბეგი. რომ თუ პიროვნებებს. ვაჟა თუ აკაკი? ვაჟა. აა. თქმა უნდა. და ვაჟას და აკაკის ბიფი იცი ხო? კი. რომლის უფრო ძლიერი ვერსები იყო? ვაჟასი, იმიტომ რომ უფრო პოზიციურადაც გაუმართლა, რომ თავის დასვის პოზიცია აქვს თან და თან კიდე იმას გაექცა უფრო აკაკის. აა ვაჟასთვის ეგეთი რაცა, აი არ უნდა მიეწერა და ხო. იმან მე კარგათაც უპასუხა. კი. მე მომხრობი სრულიად. მეც ბუმბეფი თუ ჯიფანკი? ბუმბეფი. რო დაფიქრდი, გამიკვირდა. ბუმბეფი, კი. კობი ბრაიანტი თუ კრისტიანო რონალდო? კრისტიანო. კობი ბრაიანტი. დავით უსუ დავით ნარინი. ორივე. სარო. ლუკა დონჩიჩი თუ სტეფ ქარი? ან მეორე ვიცანი, პირველი კალბურთის კითხვა. ხო, მეც ვერ პირველი ვერაფ სტეფ ქარი ხო? აივერსონი. აივერსონი? აუ მაგის ის მოსმენელი ხო ეჭვილ ტრეკი. და შე ტრეკიც ქონდა სუსმენდი, აუ რა кай გამახსენდა ხო უნდა მოუსმენ. რაღაც მახსენდება ის. ხო, ну ძირითადად ხა კალბურთელებს შეუძლიათ. აივერსონი, რა ვიცი. რო კითხო არევასება კალბურთი. არა, ვიღაც კონკრეტული პიროვნებები ვიცი რა, აი ვინც მოახდინა ჩემს თავისებს. კოლაბორაციები თუ სოლო ტრეკები? სოლო. სოლო ტრეკები. ტეკენი თუ Mortal Kombat-ი? ტეკენი. იეი. კოზაკები თუ Age of Empire? Lord of Crusader-ი. აი ნახე, ჩვენ რაზე საუბრობდი, დაიჭირეს და ნახე. ასტროლოგია თუ ასტრონომია? ასტრონომია. Yes. უკვდავება თუ მომავლის ხედვა? მომავლის ხედვა ნიშნავს, რომ აღარ ხარ უკვდავი, ხო? და უკვდავი ისედაც ხარ. ამიტომ მომავლის ხედვა თუ ამორ შორის. ვიცოდი, მანდრო წახვიდოდი. ხო. არა, მომავლის ხედვა კარგია რა, მაგრამ ოდესაც უკვდავი ხარ, ეგ აღარ გაინტერესებს. და უკვდავების ისედაც იმიტომ რომ შენთვის ხვალინდელი დღე აღარ არსებობს. როდესაც უკვდავი ხარ. როდესაც უკვდავი ხარ, შენთვის დროც აღარ არსებობს საერთოდ. ამიტომ აწყოა შენთვის თავი რა. ხო და მომავლის ცოდნაც აღარ გაინტერესებს, იმიტომ რომ მომავლის ცოდნა მარტო გაინტერესებს გარანტიების გამო. ხო. ხო. ანუ რამდენი წელი დაგრჩა, რა ჯანმრთელობა გაქვს, ყველაფერი მიდის გარდაცვალებას, სიკვდილთან მიდის ყველაფერი. ყველაფრის შიში ზოგადად მიდის სიკვდილთან. მომავლის ცოდნის სურვილიც ადამიანს აქვს. იქიდან გამომდინარე, მოულოდნელია რაღაც რაღაცები და ჩვენზე არა დამოკიდებული. ვაა. ხო და ბრავო. ნუ ორი, ანუ ერთად ვერ იქნება ეგ ერთ-ერთ და ერთ-ერთ ვერ ვირჩევ რა, სიმართლე რომ გითხრა. ხო და ალბათ მაინც უკვდავება, ოღონდ ესეთ სამყაროში არა. ნამდვილად. სკუმბრია თუ კალმახი? რა? აი თევზაობა რო კალმახი. კალმახი? კი. ხო, ნუ სკუმბრია რაც ბავშვობაში შემძულდა თუ რა. დასაჭერად რომელი უფრო მარტივი? დასაჭერად რომელი? რა, თევზებმა მოვიდნენო? ორივე რთულია. დასაჭერად. კალმახი უფრო რთული მგონია რატომღაც. შენ თევზაობის პრაქტიკა გქონია? კი. კი. თევზაობ ხოლმე? ხო, სხვა თევზაობ. რა ვიცი, წყალსაცავებზეც, თბილისის წყალსაცავებზეც. ყველაზე დიდი ნადავლი რა ყოფილა? დიდი, ძალიან დიდი არ დამიჭერია. ახლა ხანს დამინტერესდი თევზაობით, სადაც ერთი წელია და ჯერ არ ვარ ისეთი გამოცდილი რაღაც, მაგრამ როგორც
სპორტი მიყვარს, არა ბრაკონიერობას, არა დენით თევზაობას, დინამიტით და ასეთი რაღაცებით, რაც თევზს აზიანებს. მიყვარს ბუნებრივი, ნატურალური ჯამთელი თევზაობა. და ამ ფონზე გადავდივართ ბოლო რუბრიკაზე. Yes, მივახწეთ იქამდე, რომელიც არის დამწყები არტისტის რეაქცია. ანუ დავარეაქტო ტრეკი დამწყები არტისტის. ეს ბავშვი არის 13 წლის. მოდი ეს გავითვალისწინოთ და მოვუსმინოთ ტრეკს Fameless ქვია თვითონ ტიპს, ვინც კითხულობს და ტრეკი არის Restricted. და ვნახოთ. არა მგონია მთლად ჩენი სტილი იყოს თქვა ჟანრობრივად, მაგრამ მაინც ხო. დაულებელი ჩემი ოთახი და დაულებელი ფიგნები თავს გალეთ მე გალეთი სტუდია ნახე და ვერი დესონცი უმსაღარ ვარ სახს ზედი მე ძაბერს ორგანს ფიქნები მაწუხებ თავს ზივე მე აქ უკვე გადავიტანე მე გადასატანი და დრო არო წავიდე სახს ფიქნები და მალე მოკალი გნობები შემთხვევა ტატალმა აღარ ვარ ბავშ გადავდე გათობა გვერდე ბევრია ჩემი ეძე რამდესაც არ მოგედე არა რომ დავდე შეზე ვიცი რა თქვიან ჩემზე ფიქრები აღარ მოწვეზე ცოტანი გავდი გვერდე რამდენჯერ დავდე კიდეზე ულები გამდენე თავს მე მე წეჭადი არავინ არ არის აღარ მინდა გათობა მე დავწირე ფარს პრობლემა მე ისინი დამანება თავს და აქვიარა დროს არ ჩემესორს დავრე გემელი ამბოს ქცევები გაცოტა გროს გადავალიდე მე მე რამდენე ბარიე ვიცი კარტელი რატო აღარ ჩარიეს ისეთ ომები გაიაზრეს თავი ვეღარ აწიეს მეორე დღეს ისე იღმენ ძღალი ვეღარ დალიეს გადავდე გათობა გვერდზე ბევრია ჩემი მეზე რამდესაც არ უნდა წერდე არასდროს დავწერ შენზე ბევრი არ ანა ბევრი არ ანა ბრავო, კარგი იყო, რა ვიცი, აი მომეწონა. მე ახლა ბოლო მომენტისკენ უკვე რო თითქოს როგორი რაღაც განცდა და შეიძლება რომ თავიდან სანამ გახურდებოდა დრო დაჭირდა. მე აი ბოლოსკენ უკვე მართლა გულიდან მღეროდა რა. ანუ მე მან უკვე მეორე ნაწილში ეგ შეთავაზება დამრჩა. პირველ ნაწილში კარგია ყველაფერი, რა ვიცი, ანუ მით უმეტეს 13 ის არის და ესეთი ახალგაზრდა არის პატარა ჯერ და საერთო ჯამში კარგია რა თქმა უნდა, მიმართულება რა თქმა უნდა სხვადასხვა არის, მაგრამ ვატყობრო პოტენციალი ძალიან დიდი აქვს ამ ადამიანს, რა ვიცი, შემგან დამატებები და უბრალოდ რაღაცა მომენტები თავის რაღაცას ჩემიაზე შეუსაბამო მოიყო რაღაცა ადგილები კარტელი და ხო ანუ ეს ცოტა და ანუ რეალობას მომწყვიტა რა, რეალიზმი დამეკარგა თვითონ ტრეკში თორე დანარჩენი საერთო ჯამში. მაგრამ რავი, აი ისევ და ისევ ასაკიდან გამომდინარე საერთოდ ცუდ კომენტარსაც ვერ გავაკეთებთ. ჯერ მარტო ასაკიდან გამომდინარე და თან მართლა ობიექტურად კარგად მოსასმენი ტრეკია, მაგრამ ის უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ კირამეს გავლენა აქვს ძალიან დიდი. აი ვთქვათ, რომ არ მცოდნო და მეგონებოდა, რომ კირამეს ტრეკია, რომელიმე არ ვიცი, ან მისი ბავშვობის ძველი ტრეკი. მაგრამ ანუ ცუდი არაფერი ამაში, კარგ ხარისხიან მუსიკას რო უსმენ, გინდება რომ რაღაც გავლენა აიღო იმისგან და რაღაცა კონდეს შენზე ინსპირაცია აიღო და ამიტომ ჩემი აზრით, ნუ რა თქმა უნდა დასახვეწის მეტი რა არის, მაგრამ 13 წლის არის და უკვე ძალიან კარგი შეხარდობა და გემოვნებაც ჩემი ასე დახვეწილი აქვს უკვე, იმიტომ რომ ეგ ფუფუნება არის, რომ უკვე ისეთი დონე იდება ქართულ ჰიპ-ჰოპშიც და უცხოურშიც, რომ მაგაზე სწავლობ უკვე ბავშვი და იზრდები მაგაზე და ეგ ასწორებს ძალიან, რომ მაგას ითვალისწინებ. ორი არ დარჩე რაღაცაში და არ თქვა, რომ ეს არის ყველაფერი, ერჩევასაც ვიტყოდი, თუ მაინც და მაინც უნდა ვთქვა, ეგ რჩევა ეს იქნებოდა, რომ არ უნდა დარჩე რა იმაში, რომ აი ეს არის, ახლა მე ეს გამომდის და всё, ეს არის ყველაფერი, ანუ სხვა დანარჩენი არის
ეგ მგონია რომ დასაწყისი ეტაპებია რა, ეგ გასავლელია რა. კი, ყველანაირად უნდა სადონ განავითარონ ჟანრობრივად სხვადასხვა ექსპერიმენტი ჩაატარონ. არა, ეგ აუცილებელი არის, ზუბალთ არ გაჩერდნენ ერთ ადგილას და ერთი ადგილისკენა არ გავჩერდეთ. ვეცადოთ რომ მე ახალი გავიგოთ, ახალი ვთქვათ, ახალი ვისწავლოთ, კი. ვისწავლოთ და რაც გვაქვს არსებული ჯერი სამოვწუროთ რა. იმიტომ რომ რაც ერთ რაღაცას დავიწყებთ, მერე გადავდივართ სხვა რამეზე და მოდი აი რაც ხელთ გვაქვს და რაც ცხვირწინ გვაქვს, მოდი ჯერე სავიფიცოთ ბოლომდე და კი. ძალიან ბევრი რამ არის აუთისებელი. თუნდაც რა ახალი სკოლა ხო ვამბობთ, ახალი სკოლა ჰიპ-ჰოპში. რა ძველი სკოლა ძალიან ათვისებულია და ვიცით ძალიან ბევრი არის არაფერი. ძალიან ბევრი ტერმინი არის, თუნდაც რეგე მუსიკა დღეს ძალიან ყველა მიცის რაღაც დონეზე, რაღაცა ფორმით. მაგრამ თავისი ნამდვილი სახით ჯერ არ მოგვისმენია რა. წარმატებები ამ ბიჭს ბავშვს, ძალიან ძალიან კარგია, მიხარია რომ ამასაკიდან უკვე ინტერესდებიან ჰიპ-ჰოპით და უკვე ქმნიან კარგ მართლა კარგ პროდუქტებს, მაგრამ რა თქმა უნდა დახვეწადია და პოტენციალი იგრძნობა და ბევრი წარმატება და რა ვიცი, მისასალმებელია მართლა. წარმატებები. აღწერაში იქნება მისი ტრეკის ლინკი და გადადით და უსაფორთოთ. შენ კი ძალიან დიდი მადლობა, იმართლა ვისი ამონე, რასაც ქვია და ისე გავიდა 4 თუ 5 საათი ვერც მიხვდი. და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და კიდე ძალიან ბევრჯერ გადავიკვეთებით ჩვენ. კი, წარმატებები. გამიხარდა, პირველი პოდკასტია. ხო, სადაც იყავი? წესით კი, პირველი პოდკასტია. ვა, მიხარია, მიყვარს პირველი. ხო, მე მაშინ არ იყო ეს პოდკასტები ესე აქტიურად. ხო, ახლა წამოვიდა უფრო ხო, კი. ხო, პირველი და მიხარია, რომ ესე მოხდა და ესეც უნდა მომხდარიყო. წარმატებებს გისურვებთ ყველაფერში. ჩვენ კიდე შევხვდებით აუცილებლად. Yes. InSound-თან ერთად ვაპირებთ ერთი ტრეკის პროექტს, საერთო პროექტს, რომელიც InSound-ის გვერდზე დაიდება, სულ მალე დაელოდეთ. კიდევ ერთი ბომბი ჩამოვარდება, ასე ვფიქრობ. კიდე ერთხელ დიდი მადლობა InSound Studios და მათი ლინკები აღწერაში იქნება და ველოდები შენს კოლაბორაციას InSound-თან, უეჭველი მანახე ჩამიგდე. დარწმუნებული ბომბი იქნება და მოკლედ ხალხო გამოიწერეთ არხი, მადლობა ყურებისთვის და ლაიქეთ ვიდეო. ათაბაბადან ენაისა დეა. საღო. ჩემი აზრით მიაგი არ მომწონს. 3-1 დავით. გადი 4-დან. ახლა დადე იმას. რომლებიც არ გაქვთ. პლის კითხები გაქვთ? დაწერეთ? ნახევარი გამირთხეს. აუ, დამილინკე რა. კი, კი, უეჭო. რას გაცინებ? აუ, რაღაცა მაიმუნობა დაწერეს ახლა, იცოდე მე არ ვიცი. არა, მაიმუნები არა, იმენა კარგათაშდო. მოდი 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 ჩემპიონ მანარულ ჩემპიონ ჩემპიონ მანარულ ჩემპიონ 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 ყველა სიტყვაზე რაღაც რეფერენსი აქვს და კი არა ცნობილი ტრეკია ეგ ამტალღებს ცებული ფორმა აქვს ეს რო სივრცეში წარმოედგინო მთლიანად და ეგეთი ფორმის ის არის რაღაც მოცულობითი არსება ძინწყარო არელის დარიან დროს ეს მისთავად მისი ხმაია დონს გავსულ ამაზეს იმ მეტაფორის გო სანსკრიტერიუმი ციცოცხლისან ძინწყარო არელის დარიან დროს ეს მისთავად მისი ხმაია დონს გავსულ ამაზეს იმ მეტაფორის გო სანსკრიტერიუმი ციცოცხლის ჩემ ბაიებო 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 Ritmisik. Oh, der Gast. Ay, gerade was khma. Khma. გამარჯობა მეგობრებო, დაბრუნდით ჰოპკასტის შემდეგი ეპიზოდით და დღეს სტუმრობს ათაბაბადან. მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის. ძალიან მიხარია შენი აქ ხილვა. ესე იგი, რა მაინტერესებს პირველ რიგში ალბათ ყველას? გიორგი. გიორგი მეთქი. აი ესე მოწოლებს ხოლმე ჩემი ედიტორი და მე მეტყვიან კიდე უხეში ხარო.
ეხა გადავდივართ კითხვებზე, რაც არის ფორმატი რა. მომეშენი ტელეფონი წავიკითხო კითხვა. ფორმატერით მამარტივი აზრი გია დავი, ცუდი აკუსტიკა და მიტომ ტკივა თავი. პირი პირი პიდან და მალემ წირპირების თავი, პირიქით მითიდან არ მოტივტივებს ცხედარი, მაიკი და ჩიპიქში გაიწი ჰერცია ჩოგანი, შერით ვერიცანი ამამბესანიე. მოგეწონა ინდი მოეცაუბარი თუ მე ვარ ქალი MC. ქალი MC. ლეხა ნოველი MC. ვარანცო? ვაკე ვარანცო, ბიჭო. როგორც ყალათის ბიჭა. ზოგადად მანქანების და დანადგარების. უჩველი? და პროგრამებში მიზია გასწორება შემიძლია. რა მე არაურიო გიორგი. კოორდინატების და ასე. გიორგი მეთქი. ნინო არ მომკლა მეთქი, ნინო.